წარმოგიდგენთ ჩვენ სპიკერებს გიგა ბოკერია, ვატო ლეჟაო და ვახტანგ მეგრელიშვილი. Dit შესავალს უკვე აღარ გავაკეთებ ეს ადამიანები ასევე სხვა ადამიანებს მუშაობდნენ კახაბენდოგიძესთან ერთად სხვადასხვა რეფორმებზე და მე მაქვს მომზადებული რამდენიმე კითხვა ფორმატ იქნება ესეთი ჩემ კითხვებს მოდერატორები სპიკერები გასცემენ პასუხებს და ბოლოსკენ უკვე დარბასაც ექნება შესაძლებლობა რომ უპასუხოს დაუსვას კითხვები სპიკერებს. Პირველი კითხვა ასეთი მექნება ეხლა უკვე ან ალბათ წელი ნადრეა რომ შეოხოსოთ კახაბენდოგიცის მოღვაწეობა, მაგრამ აი ამ გადმოსახედიდან თუ შეიძლება რომ აი რაღაც შეფასების და მაგვარი გაკეთდეს. Შენ გითხარი საიდან დავიწყოთ, თორე როგორ გნებავთ? ესეთი რიგით, მაშინ და მე პირიქით. Ну, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ჩემ მოწვევისთვის, დიდი პატივია. Მე ვფიქრობ, რომ ეს რაღაც ძალიან რიტორიკული კითხვა, იმიტომ რომ აი რასაც ახლა ჩვენ აქ ხედავთ, დაინტერესებულ ადამიანებს, საკუთარ თავს, გარემოს, სადაც ვიყოფებით და ქვეყანას რა ფსოვარია იმ რეფორმების შედეგს, რაც ჩემი აზრით 90% თუ არა მეტი უკავშირდება ამ კონკრეტულ ადამიანს, რაღაცა თვალსაზრისით შეიძლება რაღაც რეფორმა იყო თქვათ მისი 99%-იანი ჩართულობით და რაღაც რეფორმა ნაკლებით, მაგრამ ამ ხედვა, კოორდინაცია იმ 2004-2008 წლის განმავლობაში და შემდგომშიც ის გავლენა, რასაც ახდენდა ბატონი კახას აზრი იმ პროცესებზე, რაც საქართველოში მიმდინარეობდა, ვფიქრობ, რომ ნუ თუ ძალიან რაღაც მარგინალურ ჯგუფებს არ წარმოვიდგენთ, ამის არ დანახვა ნორმალური ადამიანისთვის არის უბრალოდ შეუძლებელი. ხო, მეორე საკითხია რაში გამოიხატება და როგორ შეგვიძლია ჩვენ ეს შევაფასოთ და ეს ალბათ დისკუსიის პროცესში კიდე შევეცდებით, რომ დავაკონკრეტოთ. ხო, ნუ მე მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი შეფასება იმისა, რაც მოხდა საქართველოში, ჟურნალმა ეკონომისტმა გააკეთა და აი ამ პერიოდის მოვლენებს მენტალური რევოლუცია დაარქვა და მე მგონია, რომ გარდა იმისა, რაც პრაქტიკულად გააკეთა კახაბენდოგიძემ და რასაც მატერიალური გამოხატულება აქვს ან კანონის სახით, ან ამ უნივერსიტეტების სახით, კიდევ უფრო მთავარი იყო აი ეს მონაწილეობა იმ მენტალურ რევოლუციაში, რომელიც საქართველოში განხორციელდა და ამ თვალსაზრისით კახას როლი იმაში, თუ როგორ უყურებს დღეს საზოგადოება პიროვნების, სახელმწიფოს, მეწარმის სახელმწიფოს ურთიერთობას და მათ როლებს, ძალიან დიდი ცვლილება მოხდა და მე ვფიქრობ, რომ და დარწმუნებული ვარ, არ მარტო ვფიქრობ, რომ ეს იყო კახას დამსახურება. ეხლა 2004 წელს, როდესაც კახა საქართველოში ჩამოვიდა, თუ წარმოვიდგენთ, როგორ უყურებდა ადამიანის სახელმწიფო როგორ უყურებდა მეწარმეს ან ეკონომიკის განვითარებას, ეს არის ორი სხვადასხვა სამყარო. და აი ამ ცვლილებაში, თუ როგორ აღვიქვავთ ჩვენ პიროვნების თავისუფლებას, თუ როგორ აღვიქვავთ სამეწარმეო თავისუფლებას, როგორ აღვიქვავთ სახელმწიფოს როლს ადამიანის თუ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ძალიან დიდი განსხვავება და ეს ამ განსხვავებაში ლომის წვლილი კახაბენდოგიძემ შეიტანა და როდესაც ჩამოვიდა, ჩვენ გვახსოვს მისი ზოგიერთი მოსაზრება, რომელიც მაშინ ძალიან პროვოკაციულად აღიქმებოდა, არ ვიცი, იყიდება ყველაფერის ინდისის გარდა და ასე შემდეგ. დღეს აღარ არის ესეთი პროვოკაციული, ეს არის ასე ვთქვათ, ცუდი სიტყვაა, მაგრამ ნორმა ყველას ესმის, უფრო კარგად ესმის, რა შეიძლება ჩვენ მოვთხოვოთ სახელმწიფოს, რა შეიძლება მოვთხოვოთ ერთმანეთს და როგორ შეიძლება ჩვენი საზოგადოება გახდეს ძლიერი. არა ასე ვთქვათ პატერნალიზმით, არა იმით, რომ ვიღაცა ვიღაცას ასე ვთქვათ ხელს შეუწყობს, არამედ იმით, რომ პიროვნება იქნება თუ მეწარმე იქნება, მას აქვს თავისუფლება, შეუძლია აიღოს თავის თავზე რისკი, შესაბამისად პასუხი აგოს ამ რისკზე და გახდეს ძლიერი.
am zilieri de dame uki de bali subiecte bizgan, upro zilieri sa zugadoiba da, șesa m-am isat, sahem cifro, calibre, mai mem goniaru, ak, amași, aris, va to in cahas, polazi didi dam sa hureba da, vecam sole tarnișnaro, es jerki de vase, utkot, zalea nahlo, art, ce ni moule nebzero, sulat, ce va pasot, da sulat, da va pasot. Mă-ți mădlu-o mi-a gătrat, mă-ți oi stuiz, straparatul i-a prazda un otkua, mă gram, ce mi-a smartul i-a dipativ, am tema za sa obari, da, n-am duat, mi-a mat barom conda șansiro, mi-a mușava, im drosoca, ca haiho, im politicul gundi se stăt liderom liceului, smet sui gavi, da, am reforme, bis proces și raga sponsorilor, mi-a mego, storat mă uicit sroca, ce mi-a țin speaker, psta utmen, din tur, princip, și am curavat cu scola peri, zogadat, Sana madame, tot ce le-a fost, am avut bulharic și sau bari, ce-mi tu șelbe, zneli, opili, hot, ale drugele, tu-mi sami, ne-au tu arro, tu-mi gundi și gni, da, procesi zdrosat, mi-am gândit cu alas gatsul, birbul, condar, am aștabis figura ei, ca ha, dar am o lens, am condus, am mi-am restrat, am o cenă ar copila, mi-i sigarat, o lebișem de garaus, ar ahi, ui, atuali, achit cu a procente, zei, o bari, gotcum, zati, vetahle, vizugă, da, am șepe, să Upro scuanai datro, tu neutuli pira datro, teli mi martule bagan sa zvora, rog, s-a tom s-a scobit agnișnea, ca ham, guarda bis revoluții și mdev, ragzit sa vidoda, cuehenis gan vitareba, erzut odaz upro, ma vicorot economicul repro, dar am azut upro partoi cu estroli, anu, ca ahar oar ceamusuli cu orete odhcel, dar oar gam htari cu ertirti, am guani figura, mașini de politicul climaci, trez ce ni caru ikne bodit, sa suart, eu gulis copii, mi reforma bistu asta, si trez arawart, ca ia dgivas, suami zi zebis gamo, magram. Aru, sa ar tot goniero, ver mohte boda, vera perikidan, rats trez stam sa hurebula titulebat, armate bat, nu, ragat se șerba gakete boli, o magram. Cardam tehi figura iho, mi stuisrom, pirueli etapze, am didi molin în șemdeg, arde bi se ruci șemdeg, Es mimartule bakopili cu arceuli, ra mimartule basat set sa cu atomi sa ubrat slat. Rotis batoni ca hagarda i salo, ca acesta blogi, sadet batoni ca hastanam și nomlebi megobrebi, sa erden zelen beurs, ca hamendu kici și sa hemda, sa interesu acum, ce te interesa acum, beurim kitu helikau, sa am blogs. Ic, șirat hazgaspuni, piruele și hodra ca hamendu kici stan, ca trogor armoi odginat, șem de grogor. Rogor i-a fost șeful de rogor, care a rezultat în așa ceva, ca vendu kizesta. Tu când ești gai senat, pirul șeful de ca vendu kizesta, da, rogor i-a fost șeful de rogor, moldine bi condat. Nu, mi-ți zic, tu nu mă acces blogi, da, zalem bird, zalem sa interesul țăr, da, fuc. Ar meci, mi-a acces roi, mi-a zis interesul istoriei, ar mec nema mana. Trebuie un delegat musafir din aia care au vixenit cu atoria ta s-a tăcut, s-a tăcut, s-a tăcut, mes mușaub, dita o copată, mi-a ca ceam suli, o dai cu ministri, pentru că s-a tăcut, s-a mușaub, dita ideea și didie, s-a tăcut, trebuie să fie bătut, s-a tăcut, s-a tăcut, s-a ce mi s-a cumit fiecare mașină, dacă ar bule, tan, dacă mă gunaror, dacă ceam o calibre bule, mă s-a zrebit în conda, rasa zvake tevdi, tam, Cuvertele mai zis arbi cuvertele, dar ico es rat sa interesează, dar albața sa interesează cu auditorii studiți la ce zile bai costra. Arico es cultura romelii cei mama voștri dăm cu idrda, da dăm cu idrda, gansa cu trebuie, dar patun că așa scălșeț lobi. Te știi cu ai uțcă pe pșori să gas tânăm pșom dobaro. Ertat modi ragat mauvi picrot, dar ragat cavac etot. Deci că pactiurat ertat de ce a răzvit au visi de aceste formalurat mitroeuli economic și ministrosi, mașin bătând ca economic și ministrii ca să dați erti situația armit cu am nu vreau să moi de movale obata da vest ari am șahodras da nu răgat perioadis mere tu gahsot, nu, tu vigați să gahsot, albat, sa ministrul și idga, sapciota droist, telefone, birom să ciperblate bi arconda, da, este telefone, mi-a zalen ișueta drecau, da, nu, e sam taurobok au și rierkoa, da, nu, ești health condotarek, ili tu catragas premier ministri, omutatori smeșeu, da, nu, mi-a stilul de reseni, moment, silabi, nu, nu, ragați saciro, da, ragați, valde, da, e tras dareca. Dar am telefon, mă da, cam am mitraro, baton, cahasu, cacao și repto. Nu, ai mai cacao și repto, dar ca ismă, baton, cahasu, mă da, s-a dat mitraro. Vaho, ce nu,
მემგონი ერთი და იგივე რამე გვინდაო და მოდიო ვითან ამშრომლოთო და აი გუცფელად წარმოდგენა არ მქონდა რას გულისხმობდა და დიდი ხანი ვერ მივხვდი და ნუ ახლა როცა მივხვდი უკვე მაშინ მიხვდა რა საზრიც არ ქონდა ანუ რანაირად განსაზღვრა რომ რაღაც ზუსტად რაღაც უნდა დაერეკა და რაღაც უნდა ეთქვა საერთოდ გასაგებია რომ ისიც ფიქრობდა უყურებდა იმ ადამიანებს რომელთანაც შესაძლებელი იყო მოში თანამშრომლობა აი ასეთი იყო ჩვენი პირველი სატელეფონო როდესაც აი უშუალოდ მე მომმართა ეს იყო ჩემი ასე ვთქვათ დამრჩა ეს მოგონებად უცნაური ტელეფონიდან დარეკილი ზარი როდესაც უცნაური რამე მითხრეს და მე ვერ გავიგე მე ტელეფონი აღარც გამოუყენები არასოდეს მე ყოველ შემთხვევაში არ მახსოვს რომ მაგით ესარგებლა კომპიუტერით მე ეს მობილურზე ქონდა ყოველას ის რა ქვია კონტაქტი აი ეს შემიძლია მაგით მაგნაწილში გავიხსენო კახა რო დაინიშნა მე მაგროს ვიყავ სხვა სამინისტროს მაშინ იყო ეგეთი ინფრასტრუქტურის სამინისტრო მე რომელიც კვეთით აღდგა ეხლა უკვე ამ ეპოქაში მის მინისტრის მოადგილე და კახა რო ჩამოვიდა მის ერთ-ერთი პირობა იყო ზოგადად თავრობის შემცირების კონტექსტში რომ ინფრასტრუქტურისა და კომუნიკაციის სამინისტრო გაერთიანებული იყო ეკონომიკური განვითარების სამინისტროსთან და ნუ მე იმ სამინისტროში ვიყავი მოადგილე რომელიც იდეაში ლიკვიდაციაში უნდა წასულიყო გერმანიაში ვიყავი წასული მითხეს რომ ვიღაც კახა ბენდუქიძე რომელიც ნუ ესე ძალიან ისე ვიცოდი რა ქვია უბრალოდ პრესიდან დაინიშნა მინისტრად და ნუ ამოვისუნთქე იმიტომ რომ ეხ ვარდების რევოლუციის მერე რაღაც რო შემომთავაზეს მინისტრის მოადგილე ვიფიქრე რომ ეხა ერთი 6 თვე ვიქნები ეხა ქუჩაში თუ იდექი და რაღაცა მუშტებს იქნევდი აბა მიდი ეხლა რაღაცა საქმეც გააკეთე რა და ну чартове 6 თვე თუ რაღაცა არ აღმოჩნდა საჭირო 3 თვეც აღმოჩნდა და ეხლა წავალ სახში და ну ნამუსიც სუბთა მექნება რომ ეხლა შევასრულე ჩემი ვალდებულება ასე ვთქვათ ზან სამოქალაქო პოზიცია ქონია კი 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 სამოქალაქო მანამდე იყო როცა დავთანხმდი და ну მე რა სიზავ ეხლა მე ჩემი სამოქალაქო პოზიცია 8 წლიანი აღმოჩნდა ესე იგი ცოტა მეტიც 9 წლიანი. 9 წელს აგვაბრალებენ, აი ხო, დამავიწყდა. ხო, ნუ მოკლედ ესე ვარ რა, დილას მივიდე თუ არა სამსახურში რაღაც აი ამ დილემის ეს დილემა მაგდა რაღაცამ დამირეკა საერთო ნაცნობმა რომ ბატონ კახას უნდა შენთან შეხვედრაო, კი ბატონო მეთქი, ნუ ალბათ რაღაც მადლობა უნდა გადამიხადონ რაღაც ახლა ზდილობის გულისთვის და ხვალე 2 საათზე იქნება, ისა უფასოა, 2 საათზე იქნება შეხვედრა. საღამის 11 საათია. ნუ კი ბატონო მეთქი 2-ზე შევხვდები. გამოგივლიო. მე ვთქვი რას გამო, ნუ არა მე თვითონ მოვალ მეთქი. ან რაღაცა ახლა მაინცო ქუჩ, რა მაინც ახლა, ანუ მე არ უშვებ რომ ეს ღამის 2 საათზეა რა შეხვედრა, ხვალე 2 საათზეა. არაო, არაო, ღამის 2 საათზე, მაშინ სასტუმრო მერიოტში ცხოვრობდა. შევხვდი, ვინც მიმიყვანა იმას გადახედა და მე მე გადმომხედა, შენ ცო ეგეთი სოციალისტი ხარო? აი, არ ვიცი მეთქი. ნუ, кайო, кайო, დავილაპარაკოთ და რაღაცები ვისაუბრეთ. მე ეთყობა დაასკვნა, რომ თლათ ეგეთი წალწაღებული არ ვიყავი და კარგი თუ ხვალეო სამსახურშიო დავილაპარაკოთ რაღაც საკითხები იყო იქ კონკრეტული, რაც იმ წუთას აინტერესებდა და აი ესე შედგა ჩემი შეხვედრა ღამის 2 საათზე სასტუმრო თბილისი მერიოტში სადაც რაღაცა 2 წლის განმავლობაში თითქმის ცხოვრობდა. ხო, მე ესეთი ეგზოტიკური გამოცდილება არ მაქვს. ზურაბ ჟვანიასთან ზურაბ ჟვანიამ გამაცნო კახა თავისთან კაბინეტში მაშინ პრემიერ-მინისტრი იყო. პირველი შეხვედრა არ იყო არაფრით. საერთოდ ხო მე გამოვხდა რომ რაღაცა სტერეოტიპული სკეპსიზი მქონდა. გაგონილი მქონდა რომ ძალიან ისეთი წარმატებულია ჯგუიანი კაცი არის, მაგრამ რუსეთიდან ჩამოსული მდიდარი ადამიანი იყო. მე მაშინ ახალგაზრდა ვიყავი და ამაზე რაღაც ძალიან დადებითი ისინი არ მქონდა. ერთ-ერთი მახსოვს რომ ამ საუბარში ერთ-ერთი ხუბრობა იყო მე ვიყო რომ გაბაცრო რომ უჩას აი რაღაცა სიმდიდრის გადასახადის მხარდამჭერი ჩამოიყვანე მეთქი, იმიტომ რომ ბუნებრივია ხა მაგას ხარშვალ დაუჭერდა, მას ხვდებოდი თვითონ შეძლებული ადამიანი იყო და
Este da, îți copii rolul sau bari, altul cum ești. Contextul este mașină, copii diaro. Sot au proadrei, copii diaro. Sot au proadrei, o simt dintr-is gadas, pupune baza gadas, a cadi șemosul. Este, știu, sa ilustrați o temisiro, când s-au obit zogiet, s-a sacit hrizgant cu at criminal, tam zoli, s-a corupție, tam zoli, s-a sacit, economicul lui Martule, bi sacit hrize, s-a cum au ambivalent turist, ar iho zaliam capio, șehdul lui Biscone, Adamiene, bi maciuris, magale stanam de obi, bi Mă mai înțeleg, mă uit ambivalentul de codon. Ca așa, am văzut că am tăurat asta. Am văzut că am dimat ce oristina. Pasuze. Mă uit, am văzut că am văzut tu ești trebuie de drăguț. Șehodre, ha, ha, fizicul șehodre, horari. Ce am tu spirat, ai, armocena, ca așa. Mă am să am să trăim eu celi sau obrebi cu ecnemul, dar guian mohta, ședare, bicele, vedere, scoada, mene. Ezi, ce am tu, cu parola, bicele, ce ești, deputate, cu auda, pat, mă, nu, cu auda, cu auda, cu auda, cu auda, cu auda, cu Romelis Gamovi da situit da, da, aici cola pare că zurab joanias, somech bebiaz, arut, el ba kahsot. Da, ce pipi? Situit, da, mă uit. Da, eha, ce mi reacția mașinii se tigo, da, cu atât, nu știu, mai n-a trebuit să-i cobor. Uite, stoen a gauig, e, arut, el ba egeț cu ar kahsot. Aha, ustoen da, helebit, cu erdeji, da, mtauroba. Ho, bere, este roboșe, ho, ustoen da, ha. Este armodgira, armcoda, cu ei, vrebu asta, la paragraf, este rahat. Tu mai didari ca țiari, a trusete, ce am uitat, gorsku, că ați scăpsit cu coda. Stoi în ordine, când mere televizor și nahe sa n-am dat la paragraf, adică ca uite, tot așa și jurnalistem se reaut hara, dar rogur mod zdrob, deci rahat. Zurgit mi-a dat jurnalistem, mi-a scând, dar strapa ce mă trebuie, dacă e cu tara, tu arăt, zani se ti strapi mod zdrob, așa el. Ali, e ca să ți surulem la paragraf, mi-a strapat, ba, ce mi-a pirul, am sper, mi-a dat la paragraf, am tema ze, are economica ze, ai am. Șhamze, da, si bine, zomrez, dreseț actualuria. Ic ca uite, ce psa, ah, moșer, caharo, schwanairi, hoge, babi, da, uite, iho, ai, eg, se ti ustauri epizodi, da, spașer, aba si tovi, se repro, caha, se hșira, marto, ekorobika, zela, para, comem, hom, da, uho, atko, de si martlia, mara, nu, ekonomiki, su roli, cam sa zrule, beuri, schwanairi, su mara. Misi pactori, gire, bule, bebi, su asare, da, bogi, de bule, bis, zoga, da, ti bis, pierd, trebuie, zvat, obat, ila, para, ca, da, i cam de si la para, ca, iho, beuri, tro, parto, da, martla, am kacma, am mizgarești, cu am gire, bule, bis, halhi, ha, se utrie, bule, ta, mina, gami, got, mara, gadat, ona, in, da, bim, șlob, da, gire, ginice, am su asare, si, tuiton, ce e șignit, rogurt, minimum, ha, garet, ide, tu, mi-o, be, ha, izgamut, o, arse, bo, schide, a epizodul, izgavi, ha, ne, magan, cu bule, bis, gadat, ona, am sa, kitsi, da, am beuri, am, ce mi gat, snobak, ha, si, ho, e epizod. Ets, ce, imas, da, umate, deputat, eftan, urtier, to, bazat, tank, ha, slozi, anu, Aha, își șezul, ertet, nu știu, nu, calculatorul și mă uit, am taurobaș. Nu, nu, ragața, iar unde am martor, este ragața, surmile bigam od coada, ragața, gegme bi da sa hoda, sa ertu verit, am gegme bi zgak etebazda, mokme de biscați, eu, magram, ce da uitu alot, sa kitchia da, nu, varde bi sme, revoluții sme, zandi de entuziasm, ia, cu ela perigamo guiva, Extra și cu elaperic, argati creba, argati cosmos și zgau prin debit, astronaute, zgau oleba, soplis meu reu, ca gorzi neba, argati este tigant cu baza, ce am uitat, ca ha, es misi, asta tot cot, xelis, șekunis, networking, zrove, zahit, cartulebi, nați ele oro, esa di la holme, imat tam, vistanat, mere șeleba, asta tot cot, Sakme konoda, da, ertet sadili konda, deputat eptan, alu, PPI oik tu arada, imat van, șehedes, asta tot cod, calculator, sașcarat, plops, escați, mara, utresro, ceno, agar maxos cu ecara, mă voi da usaheles, urțelița ciu, Belgia sau, e tovic nebito, economicurat, nu, ca ha mutro, verbic nebito. Rogul, vei vicnevi tot ce n-am mai zgawak etept, imaz gawak etept, ragat sau ara, vei vicnevi tot, ratul vei vicnevi tot, ai se ora, ce n-o gavizardot, huti procent, it Belgia suru, argaizardos, ara sau des, ragat sau, da, da, se am mai calculator, ragat sau, da, utuala, nu, o să datiți eli, da, pcir de bau, nu, am atma, nu, ce atuale sunt, ha, am cat datul la și n-a dat un de endo, mara, am as, mai sunt verigere, bine, da, este tema deputat, mai este mere. Toal gamua olada, batonu kaha, prezident mai țis. Esmeri zan snobili istoria i oda, mindaro, ma să scot sa, politicul aspecti am asagana, da, este snobili i oda, darces.
ბატონმა გიგა მახსენა სტერეოტიპული წარმოდგენა მდიდარი ადამიანი რუსეთიდან. Ну, ხშირად მედიის გარკვეული ნაწილი მოიხსენებდა ადრე განსაკუთრებით ახალ მედუქიძეს ორი ოლიგარქად, დასავლურ მედიაში სხვანაირ ოლიგარქად ესეთი ტერმინიც იყო გაჟღერებული რამდენჯერმე. Იყო თუ არა ახალ მედუქიძე ოლიგარქი, თუნდაც სხვანაირი ოლიგარქი. აი ეგ ბატონ კარგად დაწერა, და მეგონი ბატონ უნდა. თქვენც რომ უპასუხოთ. Მე რახავ უკვე დავწერე ჩემი აზრით ცნობებია, ხო? ოლიგარქი რა არის, ხო? ანუ სახელმწიფო კაპიტალიზმი, სახელმწიფოსთან შეზდილი ბიზნესი, იბძვის პრივილეგიებისთვის და მისი ბჭყალებში რეფორმები არის იქიდან იქითკენ მიმართული, რომ მოიპოვოს უკეთესი ადგილი, ასე ვთქვათ, ბაზარზე და სახელმწიფოს ხარჯზე მიიღოს უპირატესობა. ხო, კახამ ყველაფერი გააკეთა ზუსტად საწინააღმდეგოდ, ანუ თუნდაც განათლების სფერო რო ავიღოთ, ხო? ეხლა პირდაპირაც და ირიბათაც განათლების სისტემის ბევრ რეფორმაში მონაწილეობდა, რეალურად გახსნა ბაზარი, ეს ვაუჩერული დაფინანსება იქნება თუ კერძო სასწავლებლების გინდათ საშუალო, გინდათ უმაღლესი რაღაც თანაბარ დონეზე დააყენება, რისი ეროზიაც სამწუხაროდ ეხლა ხდება და მე თვითონ ასე ვთქვათ შევიდა ამ ბიზნესი ამ თვალსაზრისით არ ეწოდება რა ფორმითაც შევიდა, მაგრამ თავისთავად ეს სფერო გარკვეულწილად არის საქმიანობა, ანუ პირიქით გააკეთა, ამიტომ ძალიან მარტივად, ну, მარტივად ვერ ვთქვი, მაგრამ დროთა განმავლობაში ხა ეს დილემა კახას მიმართ, ხო, როგორც დიდარი ადამიანის მიმართ არ დარჩა, ხო, ეს იყო დასაწყისში რაღაც ესეთი ისა, ასე ვთქვათ, სიფთხილე, მეორე რაღაცა კლიშე, მაგრამ ის რაღაცა თავისით ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ბევრი ახსნა განმარტების გარეშე ჩამოშორდა და მე მგონია, რომ ეს იყო მიზანი. შეიძლება ეხლა ანალიტიკურად ადამიანები ამას ვერაცნობენ, მაგრამ ნუ ფაქტობრივად ესე გამოვიდა და მე მგონი ეს იყო, ეს არის ფუნდამენტური განსხვავება იმ ადამიანებს შორის, რომლებიც რაღაცა ფულით შემოდიან რაღაცა სექტორში და კახას შორის, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულად მოიქცა, ვიდრე ტიპიური ბიზნესმენი მოიქცეოდა. Ну, ამას რაც ვატო ამბობს, ეს ცხადია. მე არ ვიცი მაგალითად აი რუსეთში როგორი იყო ეს ისტორია. იმიტომ რომ ჩემი თვალით და ჩემს თვალწინ არ ვითარდებოდა ეს მოვლენები, თუმცა იგივე რომ იყო რუსეთში, ამას ილარიონოვის ანდრეი ილარიონოვის მოგონებებიც ადასტურებს, რომ სავარაუდოდ, ანუ ეს იყო ერთადერთი ადამიანიო, ანუ გასაგებია ყველა მიცით, რომ საქართველოში არ ქონდა ბატონ კახას ის რაღაც ქონება შეძენილი, რომელიც მას გააჩნდა, რომელიც ფაქტობრივად ინვესტირება გააკეთა საქართველოში, მაგრამ რუსეთშიც კი, სადაც ძირითადი ბიზნეს საქმიანობა აწარმოა, ილარიონოვი ამბობს, რომ ეს იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც როდესაც მოდიოდა, არასოდეს არაფერს არ გთხოვდა განსხვავებით ნებისმიერი სხვა ბიზნესმენისგან, ითხოვდა მეტ თავისუფლებას, თავისუფლებას იმაში, რომ საკუთარი ანუ როდესაც ილარიონოვი იყო პრეზიდენტის მრჩეველი, ხო, ანუ აი მაგ პერიოდს როდესაც იხსენებს და გამომდინარე უკვე იმ 10 წლეულის გამოცდილებიდანაც ჩვენ თვითონ ჩვენთანგანი ხედავდით და მონაწილეობდით აი იმ საქმიანობაში, რასაც ბატონ კახა ეწეოდა საქართველოში, ნუ ეს უბრალოდ რაღაც წარმოუდგენელი გეჩვენება და უკვე გჯერა, რომ მიუხედავად ჩვენი წარმოდგენისა 90-იანი წლების რუსეთზე, ანუ ამ ადამიანმა უნიკალურობა იმაში გამოდი, მე მგონი იქაც კი არ მოიქცა ისე, როგორც ჩემი აზრით ნებისმიერი რაციონალური ადამიანი მოიქცეოდა და ისარგებლებდა ზუსტადაც ხელისუფლებასთან ძალიან ახლო კონტაქტით. ცხადი არ იყო. მარტო ერთ რამეს დავამატებ, ხო რუსეთზე ვერ ვიმიჯელებ, მეტყვი კიდე ერთხელ ეს ვეღაცას უნდა დავეხნო და არც ვიცნობ მაშინდელ ვითარებას რუსეთს კარგად, მაგრამ ჩვენ გამოცდილებაში აქ საქართველოში ხელისუფლებაში მოსვლამდეც და იქამდეც რასაც უძახით ჩვენ ამ ნიშნულობით ოლიგარქს, მსხვილი საშუალო თუ წვრილი მასშტაბის ასეთები არაერთი ყავდა და ამიტომ აქ ძალიან მარტივი არის ჩემთვის რატო არ ყოფილა ამ ნიშნულობით ოლიგარქი, იმიტომ რომ მდიდარი ადამიანი ხარ ოლიგარქი, ანუ ჩვენ თვალწინაც ხდებოდა და მნიშვნელოვნად დღეს ხდება. იყო რა, ეს ხო ხალხი, რომელსაც ჰქონდა ფული, სხვებზე მეტი, საგრძნობად მეტი, ზოგს ძალიან, ზოგს კიდე უფრო ძალიან, და რომელსაც უნდა მეტი ძალაუფლება, კონკურენტების განადგურება,
an organizabil danashautan ertat, an khelisplebashi gavlenis mopovebit da monopolizatsia zalauplebis. Nu, zan martio da. Arts erti am komponentsia ga khas moqatsobish arts erti etapze qopila. Me mkonia gaxton utakhmoebebi zan seriozuli. Nu, zan seriozuli ara, seriozuli. Bevri rame ara momtsonebi ekh amaze ekh chemilia visaubro. Magram, ai tu ki rame ari kho, amashi, ai oligarkhiuli ambavi, saerto archemi michnevia, saerto arasus. Es momenti ar arsebobda, saerto. Sva frontze ibzoda, saerto. Erti istoria iqo, ro mains svaobistvis da drevandel situatsiasa da igive mentalur revolutsias tan dakavshirebit. Turizmi gvinda ganovitarot, kho, ekha qela imis, takve mtavrobis is ari instinktia ro modi turismi gamovitarot da taurobis kho qela iqos qela kho iqos qela jerjerobit qela mtavrobis sari da ert-ert finansur jgups khonda shemotavazebro ro da ara gvak sheratonis garda kargi mravalo varsklaviani brenduli sastumro da ert finansur jgupi movida da nu titkemis daarzuna mtavroba ro ჩვენ ეხლაო ავაშენებთო ესეთ სასტუმროსო 400 კლავიანსო ბრენდ შემოვიყვანთ საერთაშორისო ოღონდ თუ ერთი პატარა თხოვნა გვაქვს რა 1-5 წელიო სხვებსო აუგძალეთო რა რომ ისო რა ქვია ეგეთ სასტუმროები აშენონო და ნუ იმდენად მომხიბლავი იყო ეს წინადება რომ ჩვენ გქონდეს რა ნეტა ეს ესეთ სასტუმრო რომ ნუ ლამის დათანხმებულები იყვნენ თუ უკვე დათანხმებულები იყვნენ აი მანდა და მე კახამ ძალიან ძლიერად და დიდხანს იბრძოლა რომ ეს ასე ვთქვა ამ ჭყალებში გარიგება ხა იქ ფულს კი არავინ არიღებდა უბრალოდ რაღაც ესეთი სახელმწიფო აქტივიზმის გამოხატულება იყო რომ ეს გარიგება ამ თვალსაზრისით არ შემდგარიყო და ნუ შედეგიც ნახეთ და ბრენდული სასტუმროებიც ანუ ეს არის მაგალითი როგორ შეიძლება თავისუფლებამ ბევრად უფრო მეტი გააკეთოს ვიდრე რაღაც სახელმწიფოს ჩარევამ და და ამაშიც მე ტურიზმი სხვადასხვა მე შეიძლება არ იყოს თემა ეხა ამ ვიზებთან დაკავშირებით ხა ბევრი ის მიეწერება კახას ანუ სამართლიანად მიეწერება ბევრი რეფორმა ერთი რომელიც არ მიეწერება როგორც ავტორს არის ვიზების ლიბერალიზაცია არადა ეს იყო პირდაპირ კახას იდეა და ბევრი იმუშავა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ამ სტერეოტიპების გადასატეხად რომ ეს კარჩ ჩაკეტილობა არ არის კარგი და მეორე მხრივ ნუ აი ამ სასტუმროების თემას რო დაუბრუნდეთ იმდენ ბრენდული სასტუმრო აშენდა საქართველოში ამ ზომის ეკონომიკაში წესით ამდენი სასტუმრო არ უნდა იყოს აი ნუ დავადასტურო ანუ ეს საუბარი თვითონ ეს იდეა მე რამდენად რაც მახსოვს მახსოვსაუჩი ვანო მერაბიშვილი და კახა ბენდოგიძე იყოს პირშევით ლაპარაკობდნენ ამაზე რომ GDP უნდა ვიღოთ კრიტერიუმად აი ეს უნდა თქვათ რომ ვისაც ჩვენზე მეტი GDP აქვს ქვეყანას ვიზა რატო უნდა ჭირდებოდეს ჩვენთან ჩამოსვლა. უბრალოდ დოკუმენტური დადასტურება მინდა მოვიდა ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ეს აფრიკული მაგალითი. კი, აფრი ხო, ერთ-ერთი ისა რა ქვია, ძალიან შეშინდა ერთ-ერთ მოხელეს, რომელმაც სხვა თავშორის მე მგონი მათ შორის ეხლა ვინც შურიძე, ასე ვთქვა, იმ ლიბერალიზაციაზე და თქვა რომ ნუ ეხლა ვიზა თქვა რაღაც ამდენი მექსიკელი რო შემოვიდესო ხო სამუშაო ადგილებს წაგვართმევენო და მე აუხსნეს რომ მექსიკას ჩვენზე მაშინ 5-ჯერ უფრო მაღალი მთლიანში და პროდუქტი აქვს და მაინდამაინც ახლა ჩვენთან ჯერ ამერიკაში წავა როგორმე რა სამუშაო საძებლელად და იქ თუ ვერ იშოვა მე ახლა შეიძლება ჩამოვიდეს და მაშინ რაღაც მექსიკური სერიალები იყო მოდაში და ეთქობა ეს რაღაც აი ამ გავლენის ქვეშ იყო რომ აი იხულებს მექსიკა როგორც ამ სიტყვის გამოყენება უყარდა ხოლმე კახას რომ იხულებს მექსიკა და შემოواردება ჩვენთან აი იგიო მოხელეს მე აფრიკის მაგალითი ხო და დაავადებების ბოტსვანა ბოტსვანა იყო იმიტომ რომ ბოტსვანა ხდებოდა ამ კატეგორიაში და როცა ეკონომიკური არგუმენტები დამთავრდა იგივე მოხელეს ზუსტად იგივე თქვა რომ ხო ნუ кайს გავიგე მაგრამ აფრიკა მაინცო მაინცო ხო ხო აფრიკა არა არა ჯერ ნაცნობი უკვე მიცეს ხმა ხო ხო
Mă, mă, choice este xenofobia. Magram, ho, merit cu aro, ho, kiba tono e gawigio, e second gora. Etete aplicaze ptkhilat viqotro da avadebe bis problemario da nu, es izebio. Mere ese gi bizebi gitsaus avantqopobebisgan, eseti tarbe. Bedis uku gmartobit tu rogori, moqti Botswanashi ekhla, akhali pokashi ra da, qelas vamadlidi ro tken chventan uvizot dadikhart. Aluți, am kitwas ar gaustru tinara. Eha, vatom rats gaixsena ero gaacherao, ahamo, es konkretuli proiektio. Amdem dristim saubrobit amaze da ikats megoni shen gaaxsenda ro tu ragatsi shepasebas uaketebt zogat kakhas mogozobis. Tsan didi aspekti rats aronda goizdes, ro era gaaketan ra ideebi iqo misian ra reforma tavem mond ganakhortsila antunats ideologi gansazgro. Tsalke asagebi ari da am qolapis natsili iqo is ra ar moxta. Ახას გამო რეები არ მოხდა და ამის ჩამოთვლა ძალიან გამიჭირდება ცუდ რაღაცები ადვილად და მაგალითად და დაავიწყეს ადამიანს კახა მოახერხა ის რომ ჯერთი თვითონ გუნდი შექმნა თავის შიგნით რომ ზოგიერთ წარმომადგენელი ხა აქ არის ზოგიერთი არ არის რომელიც მე მგონი ყველაფერს რისი გენერირებაც ხდებოდა მთავრობიდან საკანონმდებლო თუ სხვა ტიპის ინიციატივები და მთავრობიდან კი არა პარლამენტში თავის თავს ხდებოდა რის წილიც უფრო დაბალი იყო ესე არის ამ ყველაფრის ფილტრაცია გადიოდა და თქვა იმათვის ვისაც თქვა სოფხედულობრივად იგივე აზზე იყო მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იყო პირველი უბრალოდ ვიგებ კახასგან ვიგებდი მე პირადად თქვა მისი აზრით პრობლემატური რა შეიძლება ყოფილიყო და რა იყო დასაბლოკი მისი აზრით ნუ გარდაიმის რომ თვითონ ქონდა წონა რო ეს გაეჩერებინა საერთოდ ესეთი რამე იქამდე არ არსებობდა ანუ ველაფერზის წარმახა ბუნებრივია ყველაფერს ვერ წაიკითხავდა ყველა დოკუმენტზე შეულებელი იყო მაგრამ მისი აპარატი თვითონ ახერხებდნენ იმას რომ ვერ გაიპარებოდა პრაქტიკულად მავნებლობა ნუ შეიძლება გაპარულიყო პოლიტიკური ჭიდაობის შედეგად მაგრამ ისე რაც ყველაზე დიდი საფრთხე არის იმიტომ რომ ვისაც ქონია შეხება ნებისმიერი ფორმით სახელმწიფო მართველობასთან პოლიტიკურ გუნდთან იცის რომ ეს ნაკადი არის უზარმაზარი და იქ თუ ვეღაც არ არსებობს ვინც ამას რა კარიბჭესთან დგას 1000 სისრულე შეიძლება მოხდეს თავისთავად და ხა ბატონო გაბაშვილი არ არის აქ გოკა რომელსაც ცნობილი ამბავია კახასი რომ მე 10 გვერდის პრინციპი იყო თუ მე 8 გვერდის ხო რა ბატონო მე შენ მოყავ ხო არა არ მახსოვს რომელი ყო ანუ კახას ხონდა კახა მაუხსნა ერთხელ თავრობის ერთ სტომაზე როცა გამოქონა თქვი რაღაცა პროექტი იყო ყველა ამის დროს კახა იღებდა სიტყვას და იძახდა პურცოს შლიდა და კითხულობდა რაღაც სრულ სისულელეს აი ენეთა უწერელს პირდაპირ პოულობდა ამას რა და მე ერთერთ წუმის მერე გაბაშვილს მაშინ იყო კულტურის მინისტრი კითხო როგორ პოულობ ხო ამას ყველაფერს კითხულობო ხო რაღაც ნუ აი 30 გვერდი 40 მაგრამ ბევრია რა რაც ახლა მოხს რა არ არის შეულებელია ყველაფერს აკითხო მაგრამ არის ეს პრინციპი არის მეათე იყო თუ მერვე არ მახსოვს მეათე გვერდის პრინციპი არის ministrebio da nu vin samzadas ro pirl or gwerts kitkhuloben dasqishi ro ragats aris sruli absurdi ar iqos da bolos sats khelu da moatseros shvish aravin ar kitkhulobs anu pirdapir shegilia gadashalo merve metskhre ar makhsos ra iqo da pro murad shegilia ze pirdapir tsai kitkho ra abzatsio arapheri agar chirdeba da ikikreba sruli sisuleli ხო, აი, საპროფე ყოველთვის მართალი შეიძლება არ იყოს, მაგრამ ანუ ამით რის თქმა მინდა, რომ ეს ამბავი კახას გაკეთებულია რომ ბევრი სისულელი ხდება ყოველთვის ნებისმიერ თავრობის ხვიდან შეიძლება ჩვენ შემთხვევაში უფრო მეტიც კი ვიდრე საჭირო იყო მაგრამ ეს რა არ ყოფილიყო იქნებოდა უმძიმესი ვითარება და კალკულატორთან ერთად ისიც უნდა გავიხსენოთ რომ კახამ რაც გააკეთა 2004 წელსვე იყო თუ 5 დასწრეს არ მახსოვს გამახსენე ეს მისი დასწრეს იყო სამინისტროების დავალებები ანუ მან მოიფიქრა ვილაპარაკეთ სამინისტროებს მისცა დავალებები ეკონომიკური მართულების სამინისტროებს რომ ერთ გვერდზე დაწერეთ თუ შეიძლება თქვენი, არ ვიცი რა ტერმინი ვიყო, mission state, ხო, აი, როგორ ხედავთ, რა უნდა აკეთოთ. და რატო იყო მშო, ეხა იქაც ბევრი ანეკდოტი იყო, მას ეხა აღარ მახსოვს რა, რაც ეწერა ერთი დიალოგი მახსოვს, ის მოყოლეთ, მე იქ არ ვიყავი, რომ მივედი დამთავრდეს დიალოგი სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან იყო, რომ ეკითხებოდა, რომ თავარი ამოცანა რა გაქვთო და ამოცანა ქონდა წარმოების გაზდა და თავარი პრობლემა რა გაქვთ გასაღების ბაზრების არ ქონდა და ამას მოხდა აფეთქება სრულიად აი თითშო თვალში ეკეთებდა ხოლმე კახა მაჯამდე აი ეგ ვითარება ხო მაგრამ ამა რატო იყო მნიშვნელოვანი რომ ამ დავალებამ და მე ეს კარგახანი გზელდებოდა თვითონ
twinis shemotreli anu svanairat ese aravin ar uqenobda sakits kho saministro arseobs imtoro unda arseobdes ra es kitkhvats ar unda ikhos saertot ra da kakhas amito ari damishlon gakhseleba ro ai eget eget re moatriala qualaferi daumate bodishva kho es ara marto gigas shepaseba ari tvitonat tavis tavs ekha ambobda kholme ro kho damtavrdeba ekha sakhetso samsakhuri ro esga tavrdeba kho da მეო რომ მკითხავენო ყველა ყველაზე მნიშვნელოვანი რა გავაკეთეო ყოველთვის ვიტყვიო რომ ის რაც ასე ვთქვათ აღკვეთეო ეს იქნება ყველაზე დიდი დამსახურება ჩემი ანუ საკუთარი თავის და საქმიანობის შეფასებასაც ზუსტად ესე ახსენდა ბოდიშო ეხლა უბრალოდ აი ამის გასამყარებლად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ასე ვთქვათ მე წილად ხვდა ესეთი ბედნიერება რომ მეთანამშრომლა იყო ზუსტად შრომის კოდექსი. ალბათ ახლა თქვენთვის ყველასთვის რაღაც ცნობილი ამბავია შრომის კოდექსი. მაგ საქმეში სხვადასხვა დაემთხვა რომ ესე იგი ჩვენ ყველა ისე მონაწილეობდით ესე იგი სხვადასხვა მხრიდან. ხო. და ესეც იყო აი ზუსტად აი ამ ყველაფერს აერთიანებს, რადგან ახლა იყო საუბარი. ერთი რომ იყო აქტივიზმი პარლამენტიდან, ნუ ვიღაცამ ესე უბრალოდ იმის გამო რომ არ ვიცი რა რა უნდა და კონკრეტულად გადაწყვიტა რომ საქართველოს ჭირდება ნუ დაახლოებით ესეთი შვედური შრომის კოდექსი. ან ნორვეგიული, ნორვეგიული. Ну ნორვეგიული. ეგეც ძნელია. ხა. Ну, მინდა ეს პერიოდია, როდესაც მე ჯერ კიდე ბოლომდე კარგად არა მაქვს გააზრებული, რას ნიშნავს რომ კახაბენდუქიძეს და თქვათ მე ერთი და იგივე რამე გვინდა, ამიტომ ნუ ის თქვათ მე ჩემს სფეროში ეს რო წავიკითხე, ეს რო მივიღე ну დაიწყეთ რაღაცა ჯგუფთან ერთად წერა ახალი შრომის კოდექსის რომელიც მთავრობას უნდა შეეტანა როგორც ალტერნატივა იმ შრომის კოდექსის როგორც მამლებლობის ჩვენი წარმოადგენელი ის რაღაც გრანტით დაწერილი იყო მაგრამ ნუ ეს სხვა ისტორია იყო რომ მანამდე დაწერილი იყო და მე ვიღაცა მამოქეკადა ნუ ეს არ არის საინტერესო მაგრამ და ნუ რაღაც მივედი მთავრობას და ვეუბნები რომ ნუ მოკლედ არის ესეთი შრომის კოდექსი მე მაქვს ეს ახალი სხვა შრომის კოდექსი და ამ დროს ბენდუქიძე ჩხუბობს და ანუ მე მეჩხუბა და ვერ ხვდები რა უნდა ამ კაცს საერთოდ. ანუ და ნუ როგორც აღმოჩნდა მარტივად რო გითხრათ, აღმოჩნდა რომ მანაც წაიკითხა ეს შრომის კოდექსი, ისიც აღშფოთებულია იმით, რაც შეიძლება უბრალოდ გამოგვივიდეს და ჩემს ჩვენს მიერ ანუ სამინისტროს მიერ მომზადებული ალტერნატიული შრომის კოდექსიც არ მოეჩვენა იმდენად იმდენად ლიბერალური რამდენადაც საჭირო იყო, თუმცა ნუ ცხადია რომ ასე ვთქვათ, მე ვერ გავბედე მეტი და ნუ მან მეტი გაბედა. ნუ შესაბამისად საბოლოო ჯამში პროდუქტი გამოვიდა ერთობლივი და ნუ ასე ვთქვათ, ერთი რო წაკითხული მართლა ყველა არათუ შრომის კოდექსი და ბევრად უფრო მარტივი რაღაცები რაღაც ღამის 2 საათზე დარეკვა რომ რატომ უნდა მივცეთ რატომ უნდა მიიცეთ სერტიფიცირება რატომ უნდა იყოს სოციალური მუშაკის რომელიც განათლების სამინისტროს რომელიღაც ძანებაში წერია ნუ მე არ მჯერა რომ ესეთი ადამიანი კიდე გამოჩნდეს უახლოესი 10 წლეულების განმავლობაში რომელიც წაიკითხავს ყველაფერს აი აბსოლუტურად ყველაფერს და მე არ დაეზარება ყველაფერზე რეაქციის გაკეთება ანუ ერთია რომ კაი წავიკითხე და ნუ რაღაც თავი გადავაქნიე და არაფერი არ ვქენი და ალბათ აი რაც უბრალოდ ამ სიტყვა მოაყო რაც ვისწავლეთ ის კერა რომ რაღაც ეს იდეები თქვა რაც კახა ნერგავდა ნუ თანამშრომლებში თუ რაღაც ცნობილია და ნუ ამაში ახალი არაფერი არ მაგრამ ნუ მე არ ჩემთვის რაც არის ახალი და იყო ახალი და რაც ვისწავლე განსაკუთრებულად იყო რომ რაც გული რო შექტკივა თვითოულ მავნებლობაზე რო არ გინდა დაუშვა არაფერი და ამისთვის რო ნუ მაქსიმალურად საკუთარ თავსაც აწვალებ და სხვა ადამიანებსაც რომლის რაციონალური ახსნა მithumetes აი იმ კლიმატში რა კლიმატში თქვა იმ პერიოდში როდესაც ჩვენ მუშაობდით მართლა რთული იყო სამუშაო პროცესი როგორ იყო მეთოდები ალბათ ამ რეფორმების დროს იყო ბევრი კამათი რაღაცებზე არ თანხმდებოდით ერთმანეთს ხმაურიანი პროცესი იყო ეს პროცესი თუ საიდუმლო არის რომ მოგვიყვეთ აი დაახლოებით როგორ ხდებოდა ხოლმე შეხვედრები ო ანუ ნუ ახლა აქ ხედავ საზოგადოებას ნუ რაღაც ნაწილმა ყოველშვიში მეც მე მეცნობა ბევრმა ამის შესახებ იცის და მათთვის არაფერი ამაში სიახლე არ ყოფილა და რაც შეეხება თვითონ აი ანუ
ახასთან მე მაკავშირებდან ნაცნობობა, თქვა, როდესაც ის იყო აღმასრულებელ ხელისუფლებაში და თქვა, მეც იქ ვიყავი, მაგრამ ვიყავი სხვადასხვა ადგილას და უბრალოდ თანამშრომლობდით, სხვადასხვა უწყებებში მუშაობდით და იყო მეორე, როდესაც მე უკვე უნივერსიტეტში მასთან ერთად მუშაობდი. Ну, სავარაუდოდ უნივერსიტეტის ნაწილი თქვენთვის ნაკლებად უნდა იყოს საინტერესო, რაც შეეხება, თქვა, აი საჯარო თემატიკის განხილვაზე, ну, ხლატ ბევრად უფრო გამოცდილია ამ საკითხში, მაგრამ ну, მე გავიხსენებდი, ну, გავიხსენებდი ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილს. Это წარმოიდგინეთ, რომ რაღაც თხოვე ერთხელ მაშინ ბატონ ზურაბჟვანია იყო პრემიერ-მინისტრი. Ჩემი აზრით ქონდა ძალიან კარგი იდეა, მინდოდა რომ ჩვენი ასე თქვა სოციალური ხარჯები, ან წარმოვიდგინოთ რომ იმ პერიოდის მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა ფაქტიურად უკვე გაცხადებულია, ანუ მთავრობა ამბობს რომ გადასახადები უნდა შეამცირდეს, მაგრამ ამ გადასახადების შემცირება ხარჯების შემცირების გარეშე არის წარმოუდგენელი. Და მე მაქვს ესეთი იდეა რომ მოდი ყველას კი ნუ ვაფინანსებთ რაც არასამართლიანია, მოდი დავაფინანსოთ ღარიბები. Და მგონია რომ ნებისმიერი ნორმალური ადამიანი ჯერ ერთი რომ ნუ ნებისმიერი ნორმალურად ჯერ ერთი ეს უნდა მოეწონოს და მეორეც ერთი ნუ რაღაც ხარიც უნდა დაგიჭიროს და რაღაც თხოვე მინისტრს თხოვე რაღაც თხოვე რომ აი მგონია მეთქი რომ აი კახა ბენდუქიძე ჭკვიანი კაცი უნდა იყოს მეთქი და იქნებ მოვიწვიოთ თქვა და რაღაც ჭკვიანი რამის გვეტყვის თქვა რა და ჟვანიამ თქვა რომ ეკეო კაცი არ გვინდაო რა ნუ აი რაღაც ვერ მორჩებაო აქ საუბარია Ну, ეს ციკლი დაიწყო, თქვა, ეს პირველი სამუშაო ციკლი, თან, თქვა, როცა არიცი, რა გელოდება და რა, ანუ საკუთარ თავს რა დაატეხე, იყო ეს განხილვები, როდესაც ჩვენ ქმნიდით პროგრამას, ну, ღარიბებისთვის და ეს კონცეფცია უნდა განგვეხილა. Ну, ну, წარმოიდგინეთ, რომ აი ყველაფერზე წამსვლელი იყო, რომ საკუთარი იდეა დაეცვა, გაეტანა Ну деталებს არ მოყვები, მაგრამ ну შეხვედრები იწერება. ხა შეხცლებელი ამის მოყოლას ალბათ. შეხვედრებელი არა, სასურველი არ არის. ხა რომელიც გრძელდებოდა რაღაც დილის რომელიღაც საათებამდე, გრძელდებოდა ჩხუბით, სხვადასხვა თემაზე, მე რაღაც შესვენებებით და ასე შემდეგ. Ну ძნელი წარმოსახვენია. შუაში შოკოლადების ჩამორიგებით, რომ მაიც კიდე შვანიასთან არისო ეს პრაქტიკა, ეს უბრალოდ კახასთან შეიძლება უკვე მერე იყო, მაგრამ მაგ პერიოდში არა და აი ესეთი სამუშაო პროცესი, რომელიც იც ეხლა უკვე წარმოსადგენია, იმიტომ რომ საქართველოს არსებობს ბიზნესი, რომელსაც რაციონალური მიზნები ამოძრავებს, ისინი რაღაც აკეთებენ, მაგრამ უბრალოდ ეხლა ახალგაზრდებისთვის რო ეს იყოს ნათელი, ჩვენ საუბრობთ სრულიად სხვა საქართველოზე, სადაც არანაირი შრომის კულტურა, არანაირი რაღაცა მუშაობა, რაღაცა ასე, ეს სრულიად უცხოა, მათ შორის ჩემთვისაც უცხო იყო, ну, ცხადია და ну იმ ადამიანების უმრავლესობისთვის, ვინც ამ შეხვედრებზე ღამეებს ათენებდნენ, ხო? Ну, ეს აი ვატო ბევრად უკეთეს რამეს. Არა, არა, უკეთესი არ იქნება, იმიტომ რომ ერთი ამ თვალსაზრისით სწორი კომპოზიცია რო ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ სხვადასხვა კუთხიდან, ანუ შენ როგორც ასე თქვა პარტნიორი, უწყების წარმომადგენელი, გიგა როგორც ასე თქვა პოლიტიკური გუნდის წევრი და თქვა პარლამენტარი და მე კიდე ნუ შიგნიდან. Ну, ერთი რამდენიმე რაღაცა იყო. ერთი ისიც რევოლუციური იყო, ეხლა რაღაც ისე აღარ აღიქმება ესე, რომ უბრალოდ შეეძლო უდიპლომო ხალხი აეყვანა სამსახურში და ემუშავებინა. ანუ ჯერ არა უმაღლეს განათლებიანი ხალხი და ხა ამ დარბაზში ცხედან ნაწილი, რომელიც 21-22 წლისამ დაიწყეს კახასთან მუშაობა და ანუ ამ თვალსაზრისით არავითარი შეღავათი არ იყო, რომ შენ ახლა მეორეს თუ იყო სრული ჩართულობა და სრულინდობა. ანუ ერთი აი ეგ შემოიტანა, რომ არ არის აუცილებელი, რომ ის ქონდეს რაღაც არ ვიცი გძელი ავტობიოგრაფია, რომ ანუ საქმეში იყო ჩართული. მეორე პრინციპი იყო, რომ არ ვიცი და ეს თემა არ მესმის არისო. ანუ ყველაფერი უნდა შეგძლებოდა, ყველა თემაში გარკვეულიყავი და ასე თქვა ამ თვალსაზრისით საზრდოები არისო. ხან მიზნობრივ სოციალურ დახმარებაზე უნდა გემუშავა დილით და საღამოს, არ ვიცი რაღაც კულტურის მემკვიდრეობის დაცვის კანონზე და აქ არავითარი შეღავათი ამ თვალსაზრისით არ იყო. მესამე იყო ეს კომუნიკაციის სტილი, რომელიც ეხლა
მეურათ უფრო დამკვიდრებულია და მაშინ ძალიან ჭალებში ველური იყო, როდესაც ახა ესაუბრებოდა ყველას, ვისაც თვლიდა, რომ საჭირო იყო. მაგალითად, შეეძლო, რაც ახლა მიუღებელი იყო, რომ მინისტრი დაელაპარაკებოდა მეორე სამინისტროს სამართველოს უფროსს, რას ლაპარაკობ. გამორიცხულია. ანუ ეს სტერეოტიპი გადატეხა და ნუ მე კომუტატორით აღარსარგებლობ და რაღაც ყველას მობილური ქონდა და რაღაც ანუ თავარ სპეციალისტ თუ საჭირო იყო მეორე სამინისტროში დაურეკავდა და საქმეზე ასე ვთქვათ ისაუბრებდა ან შეხვედრაზე მოიწვევდა ან ასე ვთქვათ რაღაცა ის ურთიერთობა ქონდა მე რომ ყველა ტელეფონის ზარი უნდა აიღო და ყველაფერს უპასხო. ანუ ეს ახლა თითქოს რაღაც ისეთ ვამბობ, თითქოს არაფერი ამაში რაღაც, ну რა გასაკვირია, მაგრამ ხა რო წარმოიდგინოთ ბიუროკრატია თან მაშინდელი, ეს იყო რაღაცა იმეების სტერეოტიპების მსხვრევა, რომ ვიღაცამ შეუძლია მინისტრს დაურეკოს მობილურზე და რაღაცა უთხრას. აი ესეთი რაღაცა, ანუ აი არა მარტო ფორმატი როგორი იყო მუშაობის, არამედ აი თვითონ მეთოდები აი ამ მუშაობის აი შემოიტანა რაღაც ძალიან განსხვავებული ეს იმდენად ის იყო რა ქვია ესეთი იყო გადამდებირი იყო რომ მე ერთმა პრემიერ მინისტრმა მოითხოვა იმას შექვე ბრუსელში შემოხვედრეთ დესკ ოფიცერსო და მთელი საგარეო საქმეთა სამინისტრო არწმუნებდა რომ არა ეს ერთად არ გამოვა შენ პრემიერ მინისტრი ხარ და დესკ ოფიცერს ნუ ელაპარაკებიო ხო ეს კარგი გაახსენა ბატონს ორი ერთმანეთ დაკავშირებული ამბავი ერთი რომ სხვები სამინისტროებში იცოდა ვინ იყო კარგად ვის შეხება ქონდა და პირადი ურთიერთობა ქონდა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ანუ საღი აზრის მქონე ტიპებზე ქონა ყნოსვა ანუ აქ ბატონ ლაპარაკობდა რომ სპექტრი იყო დიდი საკითხები სადაც გთხოვდაო ანუ თვითონ თავისი გუნდი რაც შექმნა იყო ძალიან ეფექტური ცოტა ეს ხისტი იყო, მათთან ამ ძალიან ეთხოვდა, შეიძლება ვიღაც ეთქვა, რომ აი აუტანელი იყო, რომ თუ რაღაც უნდა და ბოლომდე ეთხოვდა, მაგრამ პირველი რაც მე მომხდა თვალში, როცა ეს ადამიანები გავიცე, ნაწილი ახლა ამ დარბაზში არის, ახალგაზრდა ადამიანები იყვნენ, ყველანი იყვნენ ძალიან საღი ტიპები და ნუ ეკონომიკურ საკითხებში თუ საერთოდ ყველაფერში და აი ესეთი საიდანღაც პოულობდა როგორღაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, აქვს რომის კოდექსი ხსენებდნენ მე მახსოვს იდუ კომიტეტში არაფორმალური პირველი შეხვედრა როცა ეს ნორვეგიული პროექტის ავტორიც იყო იქ და ჩვენს და იქ იყვნენ ასე ვთქვათ ვიღაცა ახლა კახას ბავშვებიც რა ასე ვთქვათ და ახალგაზრდები და ანუ მე პირად ჩემი გამოსახედი პირველი რაც თვალში ხვდებოდა რომ ყველანი ვინც მოდიოდნენ აქ ხო შეუძლებელი ახლა უფროს ემორჩილები ხო გასაგებია მათი უფროს კახა იყო და იცოდნენ მის პოზიცია მაგრამ მე როცა დისკუსია მიდის ახლა იქ უფროსი ვერ დაგავალებს რომ სწორად ხედავდე რაღაცას და სწორი საღი აზრი ქონდეს მოკლედ. ნუ კახას გარშემო ვინც კი ტრიალებდა ამ საქმეში, ყველა იყო საღი და ეგ ძალიან აღსანიშნავია. სხვა მხრივ ძალიან ხისტი იყო რა სამუშაო პროცესში, ძალიან. ანუ ძალიან კაი იყო თუ შენ ხარაზე იყო, შეგელო მე ყოფილიყავი კეთილი გამომძიებელი ყველა ვარიანტში, ჩემთვის ეს განსაკუთრებით კომფორტული იყო, თუ შენ ხარაზე იყო, ანუ შეგელო შენ აღარ ყოფილიყავი რადიკალი. რაც საჭიროა ხოლმე როცა რაღაცაზე ჭიდაო. მაგრამ თუ რაღაცა შეტირესი იყო, აი უბრალოდ ამ სიტყვის კაი და ცუდი გაგებით აუტანელიყო, რაც აქ იძახდა შენ ხარ არო? არ მოისვენებდა აბსოლუტურად, რა კონფლიქტზე წავიდოდა. ოღონდ რაღაცნაირად არ ვიცი ხა კიდევ თქო მეორე რაღაც არ მინდა რომ ხელოვნური სპაციფიზმი გამომივიდეს, როცა ადამიანი აღარ არის ჩვენთან სამწუხაროდ და მერმა. რაღაცნაირად ხერხდებოდა რომ ძალიან ხისტე აგრესიული იყო, მაგრამ მოკლინეც იყო, ანუ ეს კონფლიქტები არ შეიძლება იმიტომაც რომ ყველას ესმოდა მათ შორის ვინც უპირისპირდებოდა რა მოტივაცია ქონდა მან. მოკლედ ხერხდებოდა რაღაცნაირად ძალიან მწვავე კონფლიქტების მერე ჩვეულებრივი სამუშაო ურთიერთობის მეგობრობას თავიდან რომ ვისაც მეგობრობა არ ქონდა იმაზე ვიძახი გაგრძელება. აღა ერთდროულად კეთდებოდა ეს ყველაფერი. და არაულად მომივიდა დახასიათება, მაგრამ ნუ ძალიან არასტანდარტული ტიპი იყო ყველა თვალსაზრისით. თავად ბატონი კახა რომელ რეფორმებს ვლიდა ყველაზე წარმატებულად? არ ვიცი ხო ესე არ მიკითხე რა გიკითხე რომელი ერთ რეფორმა ეს ხო უთქვია მე უბრალოდ მახსოვს რომ აი გამეიცე რა თუ ატომ ტოლვილებზე ამბობდა რომ ანუ როცა იმ ქვეყნათო წარდგებიო აი ტოლვილებს რომ მივეცით საშუალება
რომ რაღაც ჩაოლებრი მოქალაქეებად ეგრძნოთ თავიო, ალბათ ეს ჩამეთვლება ყველაზე მნიშვნელოვანია. აი ეს მახსოვს და მე რასაც ვიხსენებ, ხა ისეთი გრან ნუ თქვი რომ ის ვაფშე საერთოდ განსაზღვრა კლიმატი მანკაცა, მაგრამ ერთ დარტყმაზე თუ ალაპარაკი გარდა იმისა რომ მაგან განსაზღვრა ისიც რომ პრივატიზაცია როგორც მოხდა ესე ჩქარაა და რაც მოხდა, ხო? ნუ ალბათ მაინც აი 2005 წლის ის პაკეტი ის დიდი რა. ხო, ერთ ბაშად გაუქმება ბევრი რაღაცის ერთად, ხო? აი მარტო მაშინ კი არ იყო საქმე შინაარში, უბრალოდ ისეთი დარტყმა იყო, აი კუალდით რო მას იზავდა გააკეთებ, ხო არ მეშნევა, ხო ზაფხული იყო 2005-ში, ხო? კი, ივნისი იყო. ხო, რა, მე მაგას გამოყოთ, თუმცა არასწორია რაბის გამოყოფა, რა. ხო, ნუ ერთი ეხა მე რა თქვი, ანუ თვითონ თვლიდა რომ მისი ერთ-ერთი დამსახურება მნიშვნელოვანი იყო რომ რაღაცებს ხელი შეუშალა და წარმოუტებლად გააკეთა და ეხა მეორეს ხრივ ხო ანუ არის რაღაცა რეფორმები მაგალითად რომლებიც აი ვიზებზე ვთქვი მაგალითად თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან ხო აბსოლუტურად არ მიეწერება კახას მაგრამ აი უკვე 2006 წლის გაზაფხული იყო როცა ევროკავშირმა გამოგვიგზავნა ჩვენ სამეზობლო პოლიტიკის დოკუმენტი და კახას დაჟინებული მოთხოვნა იყო რომ მასში ჩაწერილიყო შესაძლებლობა ევროკავშირთან ჩვენი იყო ვინც ჩვენში იყო თქვა საერთოდ ვაჭრობის საკითხი თავისუფალი რომ ჩაწერილიყო თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობა და მას შიგნით გუნდი ამაში დაარწმუნა, რაც მნიშვნელოვანი ეტაპი იყო, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ეტაპი იყო, რომ ევროკავშირი დაგერწმუნებინა ამაში. ხოლო მაშინ ეგეთი საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, კომისიონერი იყო გიგას ემახსოვრება, ქალბატონი ბენიტა ფერერო ვალდნერი. ესეთი ჩაცმულობით ტეჩერს გავდა და შინაარსით რამდენად გავდა ახლა ამ ისტორიიდან მოგიყვებით. ავსტრიის მემარჯვენე პარტიიდან იყო სხვათა შორის, რომელსაც ზურაბ ნოღაიდელმა რომ უთხრა რომ ჩვენო გვინდაო რომ ჩავწეროთ აქო თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობაო, ნუ რაღაც აი ამის ფანჯრიდან ჩამოხსნეს, ხტებოდა რაშვებითო, ეხლა თავსი კლავთო და დაღუპოთ ეკონომიკაო და ასე შემდეგო. ეხლა ესაც ხო რეფორმა, ანუ დღეს ჩვენ და მე ამ ბევრი ჩხუბის მერე ჩაგვიწერეს ასეთი ის რომ future possible free trade agreement if and when conditions are met. ხო აი აი სხვა და თქმა ვერ მოიფიქრეს, მაგრამ გავიდა აგერ რამდენი წელი გავიდა იქიდან. ხო 8 წელი გავიდა და ჩვენ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება გვაქვს მოქმედი ევროკავშირთან. მე ბუდიში ხო ანუ სხვა თემაზე მინდოდა. არა, თავისუფალ ვაჭრობაზე მინდოდა თქო რომ აი იგით ზან ნიშან ისეთ სამაგალითო ამბავია რომ ეს იდეაც პირველმა ისროლა. შიგნით და მე ეს შეხოდ რა აღარ მახსოვდა მე ხოლმე ერთად, მაგრამ შიგნით რო თქვა თავისუფალი აქედან ჩვენ გვაინტერესებს თავისუფალობაო მაგრამ თქვა და მე ეს მიმართულებითაც, მაგრამ მე უკვე როდესაც თვითონ ეს პროცესი მიდიოდა ეგრეთ წოდებული DCFTA-ს ხმა და ყოველის მოწოლა აწრობის იქ მეორე საფრთხის წინა შევიდეკი ჩვენ რო როცა ეს დაიძრა უკვე ჩვენ ბიუროკრატიას ჩვენ მათ შორის ხო ყველა სხვადასხვა დროზეც ნუ აქვს ესეთი ინსტინქტი აქვს რომ რახან ეს დაიძრა ეს ამოცანა გაქვს უნდა გაკეთდეს და მე ჩდება ხოლმე ესეთი ისინი ცუნებები რომ აი ყველაფერს უნდა დათანხმდე პირიქით ნუ აი გამოიჩინო პაპზე უფრო კათოლიკე იყო რომ რახან ევროკავშირისკენ მივდივართ რაც უდაო პრიორიტეტი არის ანუ ისი რაც იძახიან ყველაფერს უნდა გააკეთო და ნუ ჩვენ გქონდა გვაქვს მაგალითები ხო სხვა ქვეყნების ხო აღმოსავლეთ პარტნიორების იმ კარგი ქვეყნების სადაც ეს ესე მოხდა და კახას და მისი გუნდის და ხო ატო აქ არის და თამარ კოზირძე უნდა ახსენო კიდე აქ განსაკუთრებით და სხვებისაც ბუდიში არ მინდა ვინმე გაამორჩეს მაგრამ ჩემ მიკერძო გულმდგომ ვისთანაც მე მქონდა შეხება ამ თემაზე დამსახურებაა რომ ეს ესე ბრიყულად კი არ მოხდა და გიჟურათ რომ სრული ყველაფერი ვიგიღო იმიტომ რომ იქ არის პრობლემები ხო ადმინისტრაციული ხარჯი შედება ბევრი პრობლემები არის თავისუფალი ეკონომიკისთვის როცა ამ გზაზე დგები ევროპასთან აპროქსიმაციით ევროკავშირთან. ეს სწორი ამოცანა, ერთადერთი სწორი გზაა გეოპოლიტიკურად ყველანაირად, მაგრამ ამას ახლავს ეს ფასი და რისკი, რომ ბევრად მეტი ზიანი მოიტანო ვიდრე ნაკლები და დღეს ვინც ერკო ამ საკითხში თუ აიღებს თქვა მოლდოვის ასოცირების ხელს შეთანხმებას ის ერთის ნაწილში საქართველოს ეგ ვატო გამისტორებს თუ მეცდება. ნახავს დიდ განსხოვებას, რომ ჩვენ სასარგებლოთ. ჩვენ სასარგებლოთ, რომ უფრო ადვილია ამის გაკეთება, იმიტომ რომ ბევრ ამაზე ითქვა. უარი ბევრ ამაზე იყო
ვაჭრობა, ჭიდაობა, ჩვენ მეგობარი ევროკავშირის წარმოადგენ ბიუროკრატებთან, რომ ჩვენ ნაკლები ტვირთი აგვეღო. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ შიგნით იყო წუხილები ძალიან დიდი, რომ ვაიმე ამის გამო არ გავიჭედოთ, მოდი ეს დაუთმოდეს, გავაკეთოთ. სირცხვილია ბრუსელთან შეხო. ხო, სირცხვილი ხა ეგ სერიოზული ნაწილი იყო, მეორე ნაწილი იყო რომ ამის გამო არის ვქვათ, მაგრამ ამას ჭირდებოდა იმ ტიპის ფიგურა, როგორც კახა იყო, რომელიც აი ერთი შეხვედრა მახსოვს, ეს სრული ისტერი შენ იქი იყავი ახსოვს. იმ ხალხთან ვინც იყო რა და ამ მისმა ფაქტორმა გარანტირება რომ მოხერხდა რომ ესე კი არ მოხდეს ყველაფერი რახან გვინდოდა სწორად გვინდოდა რომ ეს სტრაფად მომხდარიყო მაგრამ მოხერხდა ისე რომ ბევრ ამეში ნაკლები ტვირთი ავიღეთ ხარ ვიცი რა მეკითხებია ხოლმე რა მაგალითია ოდეს შენც კითხეთ ხოლმე ახსოვს რომ ყველაზე მაგალითი მის ხალხმა გაიგოს მაგალითად ევროკავშირი გთხოვდა იმას რომ ნებისმიერი პროდუქტი რომელიც შემოდის ქართულ ბაზარზე თქვა თელი კატეგორია პროდუქტებს უნდა იყოს თუ იმპორტს აკეთებ უნდა იყოს ი მარკის თუ რაც ქვია ხო მაგალითად მაცი ვარი არ ვიცი ლიფტი თუ რაღაცა ყიდულობს არ ვიცი რა რაღაც სი მარკირების ხო ეგრე ხო და მე მგონი ეგრე გვთხოვდნენ ხო რომ სრული უნდა იყოს ბლანკეტური ნორმა და ამ ჭიდაობის და ამ მიდგომის გამო რომლის განსახერებაც კახა იყო და მისი გუნდი რომელიც ახლა აქ არიან ბევრი ბოდიში კიდე ყველა რა ჩამოთვალე იყო ის რომ დღეს გვაქვს მაგალითად ნორმა რომ ჩვენ არ გჭირ არა გვაქვს ეგეთ შეზღუდვა მარტო იმ პროდუქტებზე ვიწესდება შეზღუდვა თუ ვიწყებთ ექსპორტს ვინც ექსპორტს აწარმოებს ამაზე და რაღაც ექსპორტი არა გვაქვს იქ გვაქვს თავისუფალი ბაზარი და უფრო დაბალი ფასები ჩვენი მომხმარებლების ხა ერთი პატარა მაგალითია მაგრამ ასეთი მაგალითებისგან შედგება ის და ანუ იდეის დაწყებას და ამის მაქსიმალურად კარგად დასრულებას კახას სახელს უკავშირდება მე მგონი ხო ევროკავშირთან თავისუფალ ვაჭრობას და მე თუ შემიძლია აი გამოვყო ყველაზე ესეთი რეფორმა ხა ძალიან რთულია მართლა რა გამოყოფა მიდგომის თვალსაჩინო და როგორც მოდელი, იმიტომ რომ მე ეგ მოდელი დამკვიდრდა, იყო აი გიგამ რაც გაიხსენა ეს ლიცენზირების და ნებართვების სისტემა. ეგ რაღაც შემოდგომა იყო 2004 წლის და რაღაცა ესე გვიან შეხვედრა რო იყო ხოლმე ესე კახასთან თარო გეძინება და თარო უნდა შეხვდე. ეგეთია და რაღაცა საუბრობთ რა და კახას ეძინა ხო ხო, მაგრამ იმას შეეძლო თან რო ეძინა და დაიმუშავა და მე არ შემეძლო და ამიტომ მე უნდა მღვიძებოდა ხო და რაღაცა მაგალითი მოუყევი რომ აღმოჩნდა რომ მისთვის ამ თვალსაჩინო ბჭყალებში ასე ვთქვათ საძულველ ბიუროკრატიულ ქვეყანაში არის დუმილი თანხმობის ნიშანია მოდელი. ანუ შენ რო რაღაცას შეეკითხები ბიუროკრატიულ ინსტიტუტს, იმან თუ არ გიპასუხა ჩვენ ადმინისტრაციულ სამართალში ითვლება რომ უარი გითხრა და იმათ ადმინისტრაციულ სამართალში იმ კონკრეტულ ნაწილში ითვლება რომ თანხმობა რახან უარი არ გითხვა. ხო და რაღაც აქი ვარ, ესე რაღაცა იმაში გავაკეთოთ, ამაში გავაკეთოთ, იქნებ გამოვიყენოთ რაღაცა და გადავიდა ლიცენზირების და ნებართვების სისტემის რეფორმაში და საინტერესო იყო და ნოვატორული იყო მიდგომა და მე ბევრ შემთხვევაში მათ შორის მე ან იმის პარალელურად შრომის კოდექსში და ბევრ რაღაცაში იყო გამოყენებული გადაკეთება კი არ დავიწყეთ. არმეთ ეგეც წოდებული გილოტინის პრინციპი იყო გამოყენებული, ჩავთვალოთ რომ მაშინ იყო 900 რაღაცა ნებართვა და ლიცენზია ერთად, 900 რაღაცა, ერთი სამი თვე დაჭირდა მარტო ამის ინვენტარიზაციას რო აგვენუსკა რამდენი იყო და თვით რო აი ჩავთვალოთ რომ არ არსებობს არც ერთი და მოდი ახლა ყველამ დაგვისაბუთოს რომ რომელიღაცა ლიცენზია არის საჭირო და იგივე აი ამ მისიების ფორმატში იყო რა ასე თქვა უწყებები მოდიოდნენ ბჭყალებში დაკითხვაზე და მიდიოდა ესე სამი თვე გრძელდებოდა აბა დაგვიმტკიცეთ რომ დერატიზაციის ლიცენზია არის საჭირო ხო ახლა აი ესე რომ გააკეთო დერატიზაცია შენობის ნუ რა მოხდა და ესე ეგ პროცესი დასრულდა მე 2005-ის ზაფხულში. ხო, აი ეს ხო და ეს იყო ამის შედეგი იყო მე 85% ლიცენზიების გავაუქმება, ნებართვების გავაუქმება, რაც მე მაგალითად აი ბევრ ქვეყნის რეფორმები და ანუ რაღაც ქონია საშუალება რომ შემესწავლა, ესეთი ფრონტალური და მასშტაბური ძალიან ცოტა რამე ნახავს, იმიტომ რომ დანარჩენი მაინც გარკვეულწილად სექტორულია რა და აი მე დღეს ფათაშორის ბექას ვეუბნებოდი რომ რაღაცა კითხვა იყო და მე ვთქარი ჩვენ თალმეთქი მშენებლობის ნებართვას ანუ კიდე ერთი რეფორმა რა იყო მაგალითად რა რომელიც არ ჩანს დაპირზე რომ ადრე მაგალითად ნებართვა იყო მიბმული სუბიექტზე ანუ
Metu situaze sahle unde am eșenebina, am nebartuas mazreuden me, meruez mitis nakoti gamehida, am nebartuas daukargaude, vicikidida, isunda, se utkot, tawidan, copilul am galat schadishem, taina, am reformis, ertert in acelico, magal tetro, nebartua gaitseva subiect, anu, șeleva subiecte, virtuali, China, slon, schoamir, idos, mitis nakoti, mare, e supleba, ho, are cutulis, adamian, ho, are cutulis, aim. Sagazda, e la estota, e setia, helșeu, hebeliari, titkos, ho, e la zan, normalul e cu el, ragața, arauina, rupi, credeba. Mașini cu ai, zalian, didi, ragața, e gonebrivi, samușa, ozda, inovații, și de gipto, e la egar saida, larga da gurie, obro, ti cu ai, se, da, rato, unda, e osese. Cu la perski, tu ești nișan, usuavdi. Da, irikit, kitsebist, urtigo, regulație, anu, ce rato gvinda gara ukmotkia regulație, rato unda arse bobdeses regulație, da, ramdenatari, misi maune blobab, ca lepsi, proporțiul im, si ke testarom, el ce leba, aman, moitanos, da, este, goniero, ai am toa se zic, o samo delo, da, vele ze, terti, maștaburi, sa. Ar harge bișem ce leba, anu, ai urete. Și tu ar da guacere, pentru că suvila paragraf. Pirul tu se bari. O să fii politicos servis, rusa, n-am arga acere, pentru că paragraf. Da. Ai, pe caz tu se bați, da, tu gage bi te gideva. Acum, anu, orat se cușirat zgaket, anu, e zramodinem germohta, mereț, da, caha da zurade, ești uli, cum am mai scolat zurade, din matura, bi ho, harge bi șemțile, gudauris, tu gasot, gudauris. Anu, e zrai coro, cot am pierdut le promisiem de grad moment ce cu alam dai na camerero birocrate ise vis de brat se tu se bada șerba es sor dis mimartuleba iqo sats beurad meti una moherxebul iqo mara kahar war qopil iqo rogurs minum beurad upro uares dgovoroba iknemoda amto mis iniciativa iqo ro khela khla 26 26-shi gudoshro chamogveulo ise kharjebistvis qola saministrosi da am kutkhit midgomodit be makhsus ramoden diskursis tavidan bolom davestari ro ai rasa ciroa es kharji velats unda agvixnas aurit erti qolaze koloriturli diskusia iqo imaze es rats meteo anu am centri agar makhs rats zartuli sakhle kono uzarmadam chven vikulevdit telemsoplios prognozobs vaketebdit klimaturi tsulilebi rogor moxteba mtomsoplioshi da zan aktualuri sakitxia ratkoma unda da ratkoma amash puli puli kharjoda ara kho aro ekonomikulis dis 30 tslian prognozobs vaketebdit excelshi ki gaqelvit es da aro kakhas azri iqo mandat ustot ayam razot licenzebdu tkva bato amis gaketebo da aman amanas gansazuqlo is ro rogorts minimum bevrad upro meti ar moxta chven albat bevrad upro metat una shegomtsirebina ratsio tkva gdp's în procente să harjeau de sacanțe, eu mara, es ca has midgomar, ruar copilico, gomar, eu egeric, nu, armate, bas mere, roca modis home, resurse, bidam, ta urba, știi, dihani, am reci teba, es tu ne obi su prodeu pro izrdeba, da, tu arau inara, cerberi vid, ca am puci teba sacan. Ai mașini, mi-a zis, reformă, ziarul, ți-i că cineva tu ara, kit has, nu, mi dar o, asta cu trebuie, ta hal gazdema, i-ți odin, am idee, vișe sahe. Este dia, are cu camoca nebuli. Cei sectori s-ar da soplu smeul neobașit cu gamoca nebuli, mara. Ai apucat efecti conda. Nu, dar mi-e gine, testi parazitismi, schoac pe care nebis regulire bebze. Ramdena s-a interesat de originalul azria. Hoai tu bagate tromeli gat cu ecana, ragate cu ucoi aketeps. Anu, aketeps șenze uketesat. Mă gândesc ce meore gerigi, aruna ga aketo. Marti va trăi. Cât hoai tare de gata. Am le bise reforma. Da, e puțină. Am concretul ideas. Ho, anu, ce un conda bagat bazarze. Sadras da, ho, 50% am de importire buli sa coneli. A cădan, ide 80% iho. Ise tico că nu vidan importire buli sa coneli. Romlis, sa chemți po aparati. Tau și Harishi, ce înseamnă po aparat, competenții, beura dacă mai te boda, dar și să mă amisat, ce ni mai regulire blismir, igive tipis, sakmiano vizgan horcele, ba nu e cu absurd, e cu gwesvis mara, nu, arau visi de așa, macam de azrat armasul, dar mind a gita trup, soplio și dresa sa arau visar ga uketebia, a cam de zgau sirame. Cum să, nu, ha, ce ni reforme bicet să fie ușirea tari, scoala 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 și saubari, ha? Dar am să rău, ubnevi, ha, el a să-i smis logicul, atunci o să asia.
მაგრამ არავის ჩვენს შემდგომაც არ გაუკეთებია მსგავსი რამე. Არა და ამით ჩვენმა ქვეყანამ მიიღო იმ პერიოდში გაზომილი შედეგი რაც არის, მხოლოდ იმას ვიძახი, 30%-იანი კლება ერთეულ პროდუქტზე. Ანუ ამ რეფორმამ რაღაც ერთ წელიწადში და ერთ წელიწადზე უფრო ნაკლებ პერიოდში გამოიწვია 30%-იანი კლება ფასების. Ანუ იმდენად ხელი შეუწყო თავისუფალ კონკურენციას ბაზარზე. Ну, ასეთი მეური მაგალითი შეიძლება გაიხსენო, მაგრამ აი ესეც ძალიან ორიგინალური თემა იყო და ეს ამბავი დაიწყო პირველად სასოფლო სამეურნეო სასუქებზე. Ну, უბრალოდ მე ამის შესახებ რომ გავიგე. Წამლების ეტაპი მახსოვს. Არა, მე გავიგე ამის შესახებ რომ ესეთი იდეა არსებობდა და მე ამას დაეფუძნა, ამ სასუქებს დაეფუძნა ფარმაცევტული რეფორმა. Да, ну, магис параллелот, а фармацевтული пири ცოტა უფრო ბოლო იყო. Ану, сасукები იყო, მერე იყო ტექნიკური რეგლამენტები იყო, ასევე. Вообще შეგვიძლია რომ ტექნიკური რეგლამენტები გამოვიყენოთ OECD-ის ქვეყნების და მერე ბოლო იყო, რომ ეხლა ამ ნაწილში სხვა ქვეყნებშიც იყენებენ, რომ მაგალითად მრავალ რიცხოვანი ქვეყნების მოქალაქეებს, რომელსაც არ შეგიძლია რომ გაუხსნა ვიზა, მაგალითად ვისაც აქვს ამერიკის შეერთებული შტატების ან ევროკავშირის ვიზა, შენც უშვებ უვიზოთ, იმიტომ რომ ნუ თვლი რომ ეხლა იმათმა ასე ვთქვათ ბიუროკრატიულ აპარატმა უსაფრთხოება, უშიშროებამ და ასე შემდეგ, ნუ ეს პროცედურა ეს ადამიანი გაატარა და შესაბამისად თუ შეიძლება რომ გერმანიაში შევიდეს, ესე იგი ну ჩვენთანაც ხო შეიძლება შევიდეს და ინდოელებს ეს ხო შინელებს და ინდოელებს და როდესაც თქვა ბატონი კახაბენ თუკიძე რაღაც კონკრეტული იდეაში იყო და არწმუნებული რომ ეს უნდა განხორციელებულიყო და არეთანხმებოდნენ თანამოაზრეები შეიძლება იმ მომენტში ან თავრობის სხვა წევრები ან პარლამენტარები რა მეთოდები ქონდა რომ ეს გაეტანა ბოლომდე ყიროდა და არა ნორმირებულ ლექსიკაში თუ არის რომელიმე რეფორმა ესეთი თქვა რომელსაც აი დიდა დაუჯერებდნენ, მაინც გაიტანა და შემდეგ უკვე აჩვენა რომ ეს ხო წარმატებული. აი ბევრ რამეში არ უჯერებდნენ ხა ვიცი რა. თქვი ბატონო. არა. აი ეს რაც მოუყევით, ხო? ისეთ აი ცხად რაღაცაზე თითქოს ცხად, ხო? გერმანელებმა ამერიკის Food and Drug Administration ხარჯავს წამლის რეგისტრაციაზე, უბრალოდ წამლის რეგისტრაცია ამერიკის Food and Drug Administration-ში რომ მოხდეს, საშუალო ჯდება $800,000 ერთი წამალი. ახალი მოლეკულის. ახალი მოლეკულის, ხო? ნუ ახლა დახარჯე იმ ხალხმა $800,000, ახლა ეს წამალი შემოდის საქართველოს ბაზარზე, აშკარად თვლიან რომ ამერიკელებს არ კლავს და ახლა ნუ ხო მარტივია რომ ახლა თუ იმათმა შეამოწმეს, მოდი რა ახლა ჩვენ რაღა უნდა ვამოწმოთ, მოდი ჩვენ დაუშვათ რეგისტრაციის აუცილებლობის გარეშე. ამას დაჭირდა ეგ წელიწად ნახევარი ბრძოლა. იმიტომ რომ პარლამენტში იყო ხალხი. ხო, თითქოს ძალიან მარტივი იდეა იგივე ამ მეებზე, ხო, რა ვიცი, შრომის კოდექსზეც, რა ვიცი, ხლა უბრძოლველი ფაქტიურად არაფერი არ იყო, რა ვიცი. მიწის პრივატიზება, რა ვიცი, გიგა გაიხსენებს. სასოფლო სამეურნეო მიწის პრივატიზება ერთი ცალკე ეპოპეა იყო რა. ეგეც ერთი აი დიდ რეფორმებში შეიძლება ეგეც იყოს რა. ხო, სასოფლო სამეურნეო მიწის კი იქამდე მოხდა. პრინციპის მიერ, მაგრამ ფაქტობრივად ხო 2005 წელს ჯერ კიდევ მდგომარეობა იყო, როცა გაირკვა რომ მთელი ამ წლების განმავლობაში ჯერ ერთი, იმიტომ რომ ტრანზაქცია გართულებული იყო, ლეგალური ტრანზაქციები, ამიტომ გამსხვილება ბაზრის საერთოდ არ მოხდა ბუნებრივად და დიდი ნაწილი ქონების დატოვებული ქონა სახელმწიფოს, სამინისტროების ქონა დიჯარით, ხო, მგონი ბატონო კაცო? არა, კერძო პირ. ხო, მიწის მართვის დეპარტამენტს ქონა. და არა, და თავდაც სამინისტროს ყოველას იყო და კი, თიბალდენ. კახამ დაიტოლა ეს შემოიტანა ეს ყველაფერი და დიდი წინამდებობა იყო ძალიან გაგვეწელა იქ. აა გვარების დასახელებს იტყოდა. ამ გვარს დავასახელებ. აა პარლამენტის მაშინდელი თავმჯდომარე აა ქალბატონი. არა, გვარს არ დავასახელებ. პარლამენტის მაშინდელი თავმჯდომარე ქალბატონი. ხო. აა კარგია რომ ხვდეთ. და დიდი წინამდებობა იყო ვერ შემოიტანეს ეს ტიპის ხო რა არ შეიძლება აზერბაიჯანელებს და სომხებს ხარ შეიძლება ვიცით მე ეს ძველი ახალი არგუმენტი იყო და მე შემოიტანეს თორმე რომ აი საზღურის დაცვის რაიონებში არის საშიში 5 კილომეტრი ხო 5 კომპრომისი იყო თავიდან იყო თქო და ბურებელი რომ აბაში ხდებოდა ყველა ეს ეთნიკური მცირესობა რომ ის სახმათო იყო და ნუ იქ ყველა ერთ-ერთი ყველაზე დიდი წინადადგმა რომელიც პარლამენტამდე მოვიდა ეგ მახსენდა იმიტომ რომ ხმები ისე გაიყო რომ
Scipze, de ce și eu ce tu ai cu baștel parlament? Ești magazin. Meu remosment, sami hmaru al copilului, ovo e verga video, da, e zuhara, a fost cipri. Este rău, cu aruge, gaitara, pe urică, pe urgani, cu zanați, ne-am de gobă. O, tu spui, nu e hesiar, cu ca hmarto, e cu de rață, igerie, da, scatul, e hesiar, mu igerie, da, marto, mara. Ești magalit, mi-ți s-a mitut cu albat cu oze adecvaturi magalitiari, magis. Metode. Didi camati imazim, antimonopoli urze zan, exoticuri camati. Magas, hoșul smeri, a gherdul, sahelion, zan, zedmeti, si izgamuci, nu, da, da, metode bine, sahelion, și narsio, tu meri zdroșet akcije, da? Eurocaușir, tamo uida, tiram de gobașite, și mi-a tacticulat, are cu story, nu, ah, să mi-i duc o story, cu o să-mi cargă, gudastui din magalit. Gudastui din scaxot, Nu. Utchmuzda, schramet procent de bazări să arim, ca să... Raunda ucna, ce să nu... Ce a fost, da, ucrza la unul, ucrza la unul. Ei, scuze, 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 energiului ჩხუბი ერთ-ერთი ძირითადი მეთოდი იყო, მაგრამ ყველანაირი მეთოდს იყენებს და ძირითადად არ მიჩნევა დასამახსოვრებელი. ხო, დასა, ხო, ანუ ჭამას მაღუნიშნე, ანუ აი დითხანს სადილი და ამ სადილის დროს ამ რაღაც იდეების მოთელვა და ასე შემდეგ და იმაზე გამახსენდა საზღვრის დაცვის დეპარტამენტზე. ხო, იყო მოიყვა ის. ხო, ექსპერტი მოგვიყვანეს მახსოვს. ხო, ხო და ეხლა ეს არის რა, ქსენოფობიური არგუმენტებია, რომ რაღაც იქ საზღვართან მიწის პრივატიზება, რაღაცა ნუ უსაფრთხოება არ შეიძლება რაღაცა და აეროფოტო იპოვა, სადაც იმ ზონაში ვიღაც ანუ შემთხვევით კი არიპოვა, ანუ მოიპოვა რა. Ro im zona și are gati buli. Anu sazgus da da sus departamentit tau istanam shrobebs an an atibinebda an vinc tibavda ushvebda shignit. Ra nu quasi privatizebuli iqo ra. Da zaan ganaiaraga e aman sazgulis datsvis departamentis argumentebi, imetoro nu fakturat ekhla sasoplo samreo sakmeo mimdinareobda ik. Ekhla gamaxsenda diskussia romoshit me ar viqavi ik, mana nu știți că ai cahas, vei avea cam exoticuri argumentit, mă ugup ce alepsi. Tris, imaz. Erdo Marto. O, eți, am agare. Ministrii, cu situația, ai magazin cu așa de vasele, au tot scale arare pe mgoni. Nu, didici cu vigorul, mita arșeile, trei arșeile, baro, Marto. Poate nu, voi, bodișvi. Tris, Marto, arșeile, baro, nu scondez, dar nu, ca bună brivă, se rațional, rato, arșeile, Marto. Apare, ghidam, ca să mai ai, spune, tot, rugur, șeile, baro, hoșemro, teri, șemro, gocela so. Da, partizanul zogahte s-a cerut, nu-mi mi-i disos, partizanul e mtris, patronul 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 dar bazit ce auto, trogor zgit harit, pe orenat, îl și ai natia, hantaz. I cred că e tu habizda să replice, vizda ai natia, stvor. Eha, ertirat, maxus, ca has, vrat, unari condar, gamo evlina, mitebi, romelitat, adamianebi, sargeblobden, odeset, canone, psirebden, ertirti, eseti, miti, ro, sat este bo capitalist, dat suiti funcția. Da, rodesat mentalul meu, să zic că am ieșit cu lebe pe zemușa, obdit, nu bașim parlamentul, dar modul de a da tavari argumente, ro arșeli, ba ca ucm de sat, este bo capitali, romel zim droistu, zic o ora silari. Dar roi, cât se vodi, rato arșeli, ba ca ucm de sat, este bo imit, ro es itsau spartniorebs. Dar ora silari, ma rog, arșeli, ba da itsu a spartniorebs, interese bi amaze, arconda, ratconda, arabi snapicri. Mara eseti, ragat, bevri istoria maxus, romul sit scaha, ubraut, mșelobit, ჯერ იდენტიფიცირებას ახდენდა ხოლმე ამ მითების და მე როგორც კი მითი უკვე სახელდარქმული იყო, განიარაღება ხდებოდა ადამიანებს. მაკავნებოზე იძახდა, რომ ეგ არის ღარიბი მშიერი იურისტი სტუდენტების დაწერილიო. კი, ასე იყო.
Patrona? Microfonul, da, tole, radices, mamuca, top. Ce liba? Bebru i-l aparat, am armat, bebze, mihce, bebze, da. Tușe i-l baro, imaze i-l aparat, undoda, ra verga, etam, romeli repolman, didi, sagitri. Am context și maxim de bais, rasați misi critic o să vedă, halhi, omul să-ți arăt o ardă de zulda, șirea ta, seneben, asisavat, oprosac me. Da, imaze gama senda, este proiectul romul de scuentuit, aeroport, romelic mi veci turkepsko, am și țiho, gare ulituar, da, misi azrazri, hoimitoro, ititro didihnit mi veci. Anu, arumat e blobe birat, an gegme birat, suergana horcil. Că m-am dat, m-am aeroport să-l uiți, dacă ți-l dau, mă tot uiți, atunci mai am. Asta s-a dat opus proiectul, iar el mă gasenit. Esigi, acasă este reformat, scadie nu ai am discuție, bizda, mașini, bizda, am bărbat, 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 și ai trebuit să-i tocas, ai molodin tan ședare bit, samgeru prot armate bit. Zustat, ai am samhedro intervențiam, sotahani, gacera, titon samhedro natri. Ai ha meu hedau de agerzis ministri, copili, romelic, romelic ministrovis periodic, ara asi aramed asormozdati sau at copuașenta. Anu realurat, asi s-a autocopus proiecti, ca de aici s-a asormozdat, s-a autocopus proiectat, e s-a autocopus biager, fizicura taris, tatualiere, ba din... Ministrii țară fizicura, bruși, da, bine, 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 Ara, ce ministri? Ești ministrii Raul Izdrosat, se s-a asormozdat. Nu, mi-uhti, mi-uhti, e hantul ministrii, ar mi-e picrie, amara. Da, însăro, acest proiect i ugraut magnatul și arări. Când meșe vede că itchiar, tu cât iis moșazare băbi romlebit, scuadă scuamiză de vizgamo, tu cât uirga xorțil, da, tu cât igiu emis peroși romșii, ce ne interesează vizanistii cu atebot, nu e sări, tu cât igiu uirga dauedit, iseti tipis socialur, anu bolom de vermi viuanet socialuri reforma, anu răgat snaiat, iseti șuac zazega uichiret, da, mere brzola cuiteu da. Zustat ai răsăt, ertertin nătul, răsăt patonica, xambul dar o olazem nicișnoloanei cu anu, mavne blobisă, xacuitat, da arat cu at reformis casacrzele blat, es samtul xaruri alubai colmele, cîte buda idee biro răgătsa saval de bulo, dasgovis ponde buna şecnul, sapesio ponde buna şecnul lico, da nu permanentuli, permanentuli contraargumente bista, contra. Să cântăm o bancă. Horat bancă bista, răgătsa este tebist, ina avde cu zodă cu zodă, nașua demisero, iș politica romel, ce mi-azrit. Ii cotzalian, armata e bula, datske buli da, tu cat răgaz perioadă gama și uitar de buda, a EIS politica care trebuie cu misiuni cu logicul, da să strulăm de da, zahar martiu e idee, a cat scovel tu stai, rogurt scovel la story idee, a eriu martiu e scho, în scovel la niu agroeb trăgaz, tid resurs, da mere am resurs, agroeb tu vigați stu stai, zi vigați sa ari cueni, scovel la zet cu at și caci rebuli, tai n-am ocala, că cueni, ho magal de dai. Nu, este avaz, la parake tu azrobada, magali tot mearvehmarebi, arbici, mearvehmarebi, ca habenduchizes, maș ce mi-a dat sahmarebi, arbici, de ce mi-a dat ce mi-a dat pensia, da, asta e. Anu, es, hot ce este, ce mi-a dat economicul tău, es, ari, amis medlis meorem hare, hot ce mi-a dat, ar gaak etep, mai im reforme, promesa ca habenduchize, ak etep, da, sinam duleș, vermi, oan, vera sodes, tot. Îmi drumare obamde, romeli checkni sim doulat, da, îmi armate vas, cu ecranist tuis, anu ai zustata es pnelim haria, ra, am reforme bizda, ak, zustata s, anu, avermi vede, tim sa suruel, nici nu l-am de, romeli ce idle, da, da, voț nebob, de tromi, sule, ca. Mem gonie, ha, me, m-am ucas, verda, am tak, mai am orive. Vecet proiect s-ar umate bels verdeau acum ca. S-a întrebat, și am întrebat, și eu, este modeli.
Da, spatașorii, როგორც ბევრი რაღაცა კახას შემთხვევაში, მისი პერსონალური ისტორიიდან იყო. Აი, ზოგადადაც ხა ლიბერტარიანელი ხა კახა წიგნების კითხვით ხო არ გახდა, ხო? წიგნები მე როგორც თვითონ ამბობდა, რომელსაც მაინდა ბოლომდე ამჯერა, მაგრამ ესე ამბობდა, რომ მე რე წავიკითხე, რომ ჰაიეკიო. Მაგრამ ცხოვრებამ დაარწმუნა, რომ ეს არის სწორი გზა. Მე როგორც ფიქრობ, მისმა სამეწარმეო Ხოლო ეს სავალტყოფოს რეფორმას დაიწყო ესე, რომ ბატონ კახას დედა გახდა შეუძლოთ და დაურეკეს სამსახურში და მივიდა სანახავად და აღმოჩნდა, რომ დედამისი არის მეცხრე სავალტყოფოში. Ну, მეცხრე სავალტყოფო ვაკეში, როგორ მდგომარეობაშიც იყო. Წარმოგიდგენთ და კახას დამოკიდებულება ჰიგიენის მიმართ როგორი იყო, ესეც იცით და ეს ჰიგიენის მიმართ მოთხოვნა და იქ მდგომარეობა, ну, მოვიდა აშკარად კონფლიქტი ალბათ არ დაფიქრებულა მანამდე რა რეფორმა უნდა გაგზავნა, ნუ მიხვდა რომ ეს რაღაცა შეუძლებელია, ესე რომ გაგზავნეს და მოდელი იყო ძალიან მარტივი, ხო, ურბანული განვითარების შედეგად საავადმყოფოები აღმოჩნდა რომ არიან ქალაქის ცენტრში, შესაბამისად ფუნქციის გარეშე ამ უძრავი ქონების ფასი არის მაღალი, როდესაც ნორმალურ ვითარებაში საავადმყოფოები არ უნდა იყოს ქალაქის ცენტრში, უნდა იყოს უფრო მისადგომ ადგილას და ნუ შესაბამისად მოდელი იყო ესეთი, რომ შენ ააშენებ აქ არა ძვირ ადგილას, მაგრამ საჭირო ადგილას საავადმყოფოს და შესაბამისად ქონება გადმოგეცემა ვალდებულების შესრულების შემდეგ ძვირ ადგილას. Ანუ ესეთი ბიზნეს მოდელი იყო, რომელიც თავიდან როგორც ვახომ თქვა და ამ საქმეზე რამოდენმე აი ჩვენ რა ვარაუდობთ ერთ საწოლს თქვა ამ პირობით თავაზობდნენ სამი საწოლის აშენებას. Ანუ ასე დაიწყო პირველი ასე თქვა ეტაპი რეფორმა. სამწუხაროდ ხა ზოგადადაც გლობალური ეკონომიკა 2008 წელს წამოვიდა ქვემოთ, საქართველოს რუსეთის ომი დაემთხვა და უძრავი ქონების ფასი დაეცა და ნუ ამ თვალსაზრისით ამოყირავდა ეს სისტემა რა. Tumca mere korektireba moxta da nu shedegi miviget. Rat sheekheba ekha tavis mogvatseoba sakartveloshi ekha saertashorisu aeroportebs, nu ravits ekha 10 tseli gavida im dges valshoris makto aeroportchi viqavda am tvalit uqobdi ekha jer kida visev tanamedro aeroportia kargi servisit 25 წლით არის, ნუ ხა გასაგებია რომ მაშინ 60 მილიონ დოლარს არ ჩადებდნენ, ხო? თუ რაღაც იქნებოდა 12 წლით ჩადებდნენ, რა ვიცი. მაგის მესამეც, იმიტომ რომ ოპორტუნისტული ქცევა, ხა მითუმეტეს ხა build operate transfer-ისთვის, ეგეთი მოდელის გარიგებისთვის 25 წელიც არ არის ბევრი და რა ვიცი, მე პირიქით კახას პირდაპირ მონაწილეობა არ მიუღია მაშინ, როგორც ეკონომიკის სამინისტროში დაიწყო ტენდერი, მე მაშინ აქვს იგი ირაკლი ჩოგოვაძის დროს დასრულდა, კახა იყო საპრივატიზაციო კომისიაში, რომელიც იღებდა გადაწყვეტილებას ჯგუფურად. ეს კახას პროექტი ნაკლებად იყო მისი პროექტი, რაც იყო გახსნილობა საქართველოსი, კი ეს იმის ნაწილი იყო, თუმცა არა ეს კონკრეტული რაღაცა შეთავაზება და ჩვენ ამ მდგომარეობას გვაქვს ხა ინფრასტრუქტურის მიხედვით ჰოსპიტალური სექტორის, არ ვიცი ხა ვახოვსაც ბევრი ქვეყნის გამოცდილება აქვს პოსტსაბჭოთა ქვეყანაში და აღმოსავლეთ ევროპაში, საქართველოში უკეთესი მდგომარეობა მინდა გითხრათ პირდაპირ. Ანუ პოტენციალი ჩვენ თუ ეკონომიკურად განვითარდით, ეს სექტორი ისეა მოწყობილი, რომ ეს სექტორი იქნება ფაქტიურად სამედიცინო ტურიზმის წყარო. ანუ მას არაფერი ხელს განვითარებაში არ უშლის, ყოველ შემთხვევაში იმ თუ ხა როგორ განვითარდება სიტუაცია მე არ ვიცი, მაგრამ თქვათ როგორც იყო რამ მდგომარეობაშიც იყო ეს სექტორი, და ეხლა თუ გააკოტრეს ეხლა ხო თუ რაღაც საოცრება არ მოხდა, ეს სექტორი მზად იყო, აი ძალიან სწრაფი განვითარებას, თუმცა იმას ანუ ეხლა მე მაგით არ გადაგრევთ, მაგრამ აჩვენებს სამედიცინო ინდიკატორებიც კი, რაც აი ამ პერიოდის განმავლობაში აი რამხელა ნახტომი განვახორციელეთ ამ სექტორში. მე ძალიან მოკლედ დავამატებ, ხო, მეც ვეთახო, მე არ მახსოვს კახას როლი, მაგრამ შეიძლება გულისხმობდა რომ პირიქით კახამ რა ვერ გააკეთაო, ანუ რა უნდა და ვერ გააკეთაო. ხო, თუ მაგაზეა ლაპარაკი, მე მგონია რომ მაინც ორ რამეს გამოყოფთ, ერთს უფრო გლობალურს, რომ კახას რაც ამოცანა თქონდა, რომ სახელმწიფოს როლის შემცირება მასშტაბის გაგრძელებული ხო?
პირდაპირ გაგებთ რაც ერთხელ ვახსენეთ მე მგონი აქ ხარჯვითი ნაწილის თვალსაზრისით წარმატებასთან ერთად როცა სახელმწიფო მანქანა შეიქმნა როცა ეფექტური ხდება მე რაღაცებში უფრო საშიში ხდება ხო სახელმწიფო და მაგ თვალსაზრისით ყველაზე უფრო დიპლომატიურად რო თქვა კახას ბევრად მეტი უნდოდა ბევრად მეტი შემცირებას ერთი მეორე თუ კი სპეციფიურზე ლაპარაკი პირველად გამახსენდება ალბათ არის მაინც საგადასახადო ადმინისტრირების და აი მანდ ლიბერალიზაციის მიმართულებით კიდე უფრო მეტი რადიკალური ნაბიჯის გადადგმა 2009 წლის შემდეგ. რაღაც ნაბიჯები გადაიდგა, ერთსა ჯაბა დაინიშნა მაშინ. მაგრამ აშკარად არასაკმარისი იმას შედარებით რაც რა იდებიც ბევრი წვრილი ქონა კახას. მაგალითად ის რაც მე დაწყებული გაკეთე, მაგრამ რომ რაღაც იმოდონობის გაზრდა რომლის შემთხვევაში სისხლსამართლებრივი კი ზღვის გაზრდა უცებ რაც მახსენდება რა ამითი უკმაყოფილო იყო კახა და პრინციპში სამართლიანადაც ჯამში ეს უკავშირდება სახელმწიფოს როლს რაც შეეხება მის პირად ჩავარდნებს ესე იგი მისი მიშობა არ შეიძლება და უცხოელ დიპლომატებთან მარტოს ო ექსალგე ეს იყო სახიფათო ქვეყნის ინტერესების პირველი რამოდენიმე აფეთქების შემდეგ იქნა აღკვეთილი და ყოველსხებთან არ სწორად რომ გამიგოთ ყველაფერს მართლაც იძახდა და სწორედ ამაში ეუნებოდა და სწორედ ეს იყო პრობლემა ხოლმე ვინც სტუმრობდა ის სიამოვნებით სტუმრობდა ვინც ერთი ნომინალურად აი მამუკას კითხვაზე ნომინალურად რაც მახსენდება კახა რომ დაინიშნა მინისტრად ეკონომიკის მან თქვა რომ ჩემი მოღვაწეობის შედეგი უნდა იყოს რომ ეკონომიკის სამინისტრომ არ არსებობს ხო ეხლა ის გასაგებია რომ მათ შორის ესეთი იყო ხატოვანი გამოთქვა იყო მაგრამ იდეაში კიდე უფრო ანუ იმას ნახა დაგულისხმობდა რომ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს გადაკეთება. ეგ არის ამ მოღვაწეობის შედეგად. ხოდა ანუ აი ინსტიტუციურ ნაწილშიც უნდოდა ბევრი რაღაც რაც დიდი ნაწილი გაკეთდა, მაგრამ აი ვერ მივიდა იქამდე მისი ამბიციას სალამდეც იყო და ნუ ხა ეგ ის ქონდა რა მაქსიმალისტი იყო და ძალიან სწორი იყო ამ თვალსაზრისით რომ ჯერ ასე ვთქვათ მაქს ანუ კომპრომისული მათ შორის ერთი მეთოდი იყო რეფორმის რომ კომპრომისული კანონპროექტი არ უნდა შეიტანო პარლამენტში იმიტომ რომ ნუ კომპრომისი იქ ისედაც მოხდება და ხა შენ თუ გარეთ აკეთებ კომპრომის ხო ეს წითელი ხაზი მე კიდე უფრო შენსკენ გადმოდის რა ხო რა შრობის კონტექსტზე ფაშოს პროგნოზი უფრო სკეპტიკური ქონდა კახას თავი ხო კი რა მოხდება კომპრომისში ნუ შრომის კონტექსტზე ფაშოს ბოდიშ ვიხდი რა დავას სულებ გიგამ რაც დაიწყო. ანუ თვლიდა რომ შეცდომა იყო რომ მონო ანტიმონოპოლიური კანონი გა ანუ სათაურად გააუქმა, სათაურად და ამავე დროს წარმატებად თვლიდა რომ იმ რაღაცა 12 გვერდიან კანონს თავიდან როგორიც იყო შრომის კოდექსში რომ კოდექსი დაარქვა და შესაბამისად ეს ნიშა დაიჭირა რომ როგორ შეიძლება რომ კოდექსი არ ქონდეს. გვაგ ბატონო, ესე ცოტა მომცროა, მაგრამ კოდექსია რა, რით არ არის კოდექსი? მე მაქვს ერთი კითხვა. არის კოდექსი რომ? იყო როგორ არისო? არის კიდევაც. 37 გვერდიანის კოდექსია უკვე. რა რას გააკეთებდა? რას რითი იქნებოდა დაგავებული დღეს ეს მაინტერესებს. ძალიან თუ შეგიძლიათ რა თქმა უნდა შე. ხი რაც გონიათ. დიახ, დიახ. რასაც ააკეთებდა. წარმოთქმული ხომ იყო მაინც მითიქნებოდა, ანუ ამ უნივერსიტეტით და მოლეკულარული კულინარიით. პირველი რაც მახსენდება. ახლა ბევრი ნაწილი ვიხმრე მართლა ინტერესდა. ეს ნაღდათ ეგ იქნებოდა მე თუ რამე შემიძლია რომ ვივარაუდო ანუ თუ აი თუ ცხადეს ვარაუდ ჩვენ მხოლოდ ვარაუდი შეგვიძლია მაგრამ მე ვფიქრობ რომ ანუ უნივერსიტეტი რომ ის თქვა საყვარელი სათამაშო იყო ეს ცხადია და გასაგებია რომ ამით ბოლომდე ნებისმიერ შემთხვევაში იქნებოდა დაკავებული, მაგრამ დამოკიდებული იქნებოდა იმ გარემოზე, რომელიც გარშემო იქნებოდა. ანუ ეს გარემო თუ მიცემდა შესაძლებლობას, რომ რაიმეში ნუ რაიმეთი კიდევ დაეკავებინა თავისი გონება, ენერგია, ეს იქნებოდა უნივერსიტეტის მეშვეობის თუ მის გარეთ, მე ვფიქრობ, რომ ანუ შეიძლება რაღაც არასწორ ვარაუდს გამოთქვა, მაგრამ თუნდაც მიუხედავად იმისა, რომ ეს უნივერსიტეტი იყო და ჩემი აზრით არის ერთ-ერთი საუკეთესო საქმე, რაც ამ ქვეყანაში გაკეთებულა, მისთვის მაინც ნაწილობრივი ძულებითი იყო და ის დიდი სიამოვნებით კიდევ გააგრძელებდა იმით
იმ საქმიანობას, რა საქმიანობასაც ეწეოდა იმ პერიოდში, რაზეც ჩვენ დღეს ყვებით. ხო, ну, პირველი ხო მაინც ვიტყვი, რომ ხვალ არის, ესე იგი, ვლადიმირ ფედორინის ახალ გამოცემული წიგნის პრეზენტაცია, რომელიც ჯერჯერობით მარტო უკრაინულ ენაზეა და არის ფაქტობრივად კახას ავტობიოგრაფია. ანუ კი, დაწერილია ფედორინის, მაგრამ ის ყובה კახას, ასე ვთქვათ, პირითა, ну, თხრობის საფუძველზეა დაწერილი და იქ არის ოთხი თავი: მეწარმე, სახელმწიფო მოღვაწე, ფილანთროპი და მეცნიერი. და მეურ კითხვას ალბათ ამ კითხვას მათ შორის გეგმებზეც არის ეს წიგნი გაცემს ჩვენზე უკეთ პასუხს, ხო? Ну, თვითონ საქციელიდან გამომდინარე, ხო, ხა კახა იმიტომ წავიდა აქიდან, რომ უნივერსიტეტები გადაერჩინა, ანუ მას არ უნდოდა, რომ რამე მასზე ისეთი რამე მომხდარიყო, რაც იძულებულს გახდიდა, რომ ამ უნივერსიტეტებთან მიმართ ვიღაცასთან რაღაცა კომპრომისზე წასულიყო და ამ აქიდანაც ჩანს რა უნდოდა. და ცხადია, ეს უნივერსიტეტები იქნებოდა, მაგრამ ახოს ვეთახმები, თუ კი გარემო მიცემდა საშუალებას, რომ რაღაცა კიდევ გაეკეთებინა, ხო, იგივე, არ ვიცი, პოლიტიკის სფეროში იქნებოდა თუ სახელმწიფო შენებლობის თუ ნებისმიერ სხვა სფეროში, გარდა იმისა, რომ ბიზნესმენობას არ დაუბრუნდებოდა არასოდეს, მე მგონი, ანუ მისთვის ეს, ასე ვთქვათ, იყო უფრო, ასე ვთქვათ, ვიწრო კალაპოტი, ვიდრე მას შეეძლო გაეკეთები და უკრაინაშიც ესეთი მასშტაბური გეგმები ჰქონდა, ხო, რიქაც რაღაც უნივერსიტეტის გაკეთება უნდოდა, იმ წიგში ეს ჩანს და ასე შემდეგ. და უნდოდა, რომ უკრაინელებს მიხმარებოდა. ეხლა ეგ გასაგებია, ერთის ხრივ პატრიოტული საქციელია საქართველოს მიმართ, იმიტომ რომ ეხლა ეს ჩვენ პირდაპირ ინტერესებში, მაგრამ მეორეს ხრივ ეს იყო მისთვის კიდე აი ამ ასპარეზის გამოყენება, რომ სადაც შეიძლებოდა ამ ახალი იდეების თუ ძველი იდეების ახლებურად დატესტვა და განვითარება. ბატონ გიგასთან აქვს კითხვა. და უხეშად რომ შევხედოთ ნაციონალური მოძრაობა, როცა ეს იყო მართლობაში, 2008 წლის მერე შეწყდა ეს რეფორმები. აი თქვენ რაც ახსენეთ, ფაქტიოდ ისმოდა სულ 2005 წელს რაღაც რეფორმა შემუშავდა 2006 წელს. ასე აქებთ ამ რეფორმებს და რატო შეწყვიტეთ საერთოდ 2012 წლის არჩევნების დაპირებებზე? ფაქტიურად სოციალისტური ნიშნებიც გამოიკვეთა უკვე. და შემდგომში რას აპირებთ? აპირებთ ამ კახარი ბენდუქიძის აი ესეთი რადიკალური რეფორმების გატარებას? არ შეგეშინებათ ამის თუ ისევ აპირებთ შეარბილოთ რაც გამოჩნდა? მოკლე პასუხი არის ესეთი, რომ ვაპირებთ აღარ გავიგოთ შეფერები და გავაკეთოთ რაც კახა გააკეთა. ყველაზე ადვილი არის ამის თქვა და სწორიც მაგის თქვა არის. ხო, ეგ ნამდვილად ასე არის 2000 ბოდიში, ხო, მოიწლება. თუ აქამდე არის მომდო რას ვიზახთი, მოკლე პასუხია, რომ ეგრე უნდა დავაპიროთ და ეგ იქნებოდა კარგი, რომ ეს მოახერხოთ, რომ რაც იმავე მასშტაბის რეფორმები გაგრძელდეს საქართველოში, როგორც იყო 2004 წლიდან, შეიძლება 2007 წლამდე, მაინც 7-ის ბოლომდე. თუმცა ესე წარმოიდგინე, კახას აქ ილაპარაკეს მის გავლენაზე, რომ რაღაცები რაც გაკეთდა მერეც, მაგალითად იუსტიციის სახლები და შემდეგ, ესეც გაგრძელება იყო იმ იდეების, რაცაც კახას დიდი მონაწილეობა ჩაეყარა საფუძველი 2004-2008 წლებში, თუმცა ფიზიკურად განხორციელდა ეს რეფორმა, კერძოდ მაგალითად ეს ასპექტი უფრო გვიან. რაც შეეხება მიზეზებს, ხა ეს საღამო არ არის მიძღვნილი ნაციონალური მოძრაობის შესწორების გაანალიზებას, ამიტომ ამაზე არც დაუღლია საზოგადოებას და არ იქნება კორექტული ჩემი მხრიდან. ზოგადად ეს, ასე ვთქვათ, დაპირისპირება არასწორი სიტყვა არის, ეს ჭიდილი თუ ნებისმიერი პოლიტიკური ძალის შიგნით იმ მწუნეებს შორის, რომელმაც არჩევნები უნდა მოგაგებინოს, ან ჩვენ თვლი რომ მოგაგებინებს და იმას შორის რა არის სწორი, სულ მიმდინარეობს. ანუ თუ მოსოციალისტო დაპირებებს გავიხსენებთ, ხო, ხო, იქამდეც არსებობდა, არა მარტო 2008 წლის არჩევნებზე, ან თქვენ 2012 წელი ახსენეთ. ანუ ეს პრობლემა, ესეთ ზომიერი პოპულიზმის ყველა პოლიტიკურ ძალას ეს გამოწვევა გააჩნია. მე დღესაც ვთვლი, რომ ყველა ამ ეტაპზე რა სპექტრიც არსებობდა საქართველოში, ამ სპექტრში ამ პოლიტიკური ძალის დაპირებები იყო ყველაზე ნაკლებად პოპულისტური ყოველთვის.
და ყველაზე უფრო ახლოს იმასთან რაც შეიძლება ჩვენ ქვეყანას და თქვენ მართალებზანდებით მომავალში უნდა შევეცადოთ რომ კიდევ უფრო ნაკლები იყოს ცდუნება ა ყველა ამ ცდუნების პოპულიზმის. ყველაშორის არ მინდა რომ ესე ვქვია ასე ვთქვა ამ კითხვაზე მე არ ვიყავი რესპონდენტ, მაგრამ დავამატებ რომ კახას რაც შეეხება ხა ძალიან სწორად ეს მონდა რომ რაღაც მომენტში შენ არჩევნები უნდა მოიგო. Dar atunci momentul în care s-ar cere să gândim mai mult, răgaz compromisabil nu găge. Tu ești cel de care boxeam stuare aruit, mano. Am întrucât respondent, ma da. Aha, pentru că zem dat să vezi cerili pensionare bismi mart. Minda este că istoristul este. Iar oege tiki gasva. Dar sentimentul este cerili mizeres, cu la am urcat pensioners. Ha, nu e chiar. Arceul bine, moigo. O, anu, anu. Vreau martel de rodăi să arugă copilul de la parcă te concretul a turete sruatelis. Şem de gra, rămâne cu beuri pactorii co. Om mis pactorii ce comar, om mis pactor am de ico. Icam de li. Reacții, anu politicuri, capitali. Ico nacle. Politicuri, ola, ola nebismie radical urnamit, ci irdeba politicuri capitali. Oops. Da, rțmena, an rțmena mai înțe, misurul este capitalii gacus. Tu rțmena, rțmena gacal de ba, mașin, nacale briscăpze, mi-i discuala politicul zalat. Mi-i vine, chiar ușor, urțcup, de bisperi, politicul figura este tie. Cargiari rțăți gacus. Realul rădăți gacus, da, gacus, rțmena, am riscăză, unăți ahuide. Aha, meti riscis, m-am hrăit, oh, metum, țarul, urțul, atum, tu ai hrăit, aram, cu ehne uri, țarul, mă gândeam, iar cu ne bisperi. Reformis gastarele, bătut, ci de bam, harda ce era, s-a zgodobis. Haizan și s-a zgodobis, muat hu, magram, sahan, s-a zgodobis, a lapara, ho, magal, teha, kamati, ho, meu, da, i-a gestuara, am de nipuli, gzebze, ho, nu, meu, tu liro, tu ki rame zeu, da, i-a dus gada, sahat, izgada, ho, trebuie spuli, tak, o, znak, le bat, zianis, momtani, da, și brat, postul, s-a riseu, infrastructura ze, pulis, da, harjot. Și mai vedeți, sunt radicaluri, azi, recon, este, este, ar nu, ca, te smara, am ce o le, ho, smuelian, materializația sa, ci misia, prostrapa tu idrește, iar mama rasa, mutanos mati, misi, ras micete, staurova. Staurova, sa mokmedeb schome, zahšila, zahme, zahpuce, schome. Tu im mokmedeb zgadohe, da tu rad schole, zahkleb, zahpuce, da želba, gake, tu sa si tira, zahri, gzebis, kete, ba, magalite, ho. Mo, eset populizm, iar oca, i zahiro, ho, da, sopol, si mi, juan, gzas, hum, toro, eset, želba, zimet, urta, da, to je economica, sula, am den pustu, harja. Mar, ragaz, materializebuli siketi smotana, om șeul lisat mi-a uțile belie, ne bismeri politicuri gândi sus, sunt harda cerem ui post. S-a suruliero, am tapire pe școlț, nacle bi ho sisete ram, rad, s-a tot geam și simt didris, dacă te-l dreu bizdas, a perhebs, dar a pirichit a cicarebs. Ce mi-a fost al lebi șechit, homac, Newton școlă, Newton școlă. Vahom, e greu, șuilis, dar se bulie, am agram, mi-a asociat de băga, asta nimic, am rom. Tana mi-a putut lebi stat, tana mozre bis, da, pus nebuli, arată, most ale lebi stat, rolem tic sau loben, cu un tic sau loben, și sarap, da, le-aș șirat actul, nu șechit, hoibic, ahas garșemo, nu mi-am tăiat smisi garda cu alebi șemdec. Da, am drept și sarat, când a gătit lebi sau obrut, ahaze, mi-a samo ca o gătit lebi sau stauli, sau spui lebi si debi zăber sula para coptita, ma ciurt gătit lebi sarat sistem azi, sarat sakit lebi sarat, nu știu, lobi sarat cih și roșeu divers, sau brot, mere mask nitron, mi-a setit sistem azi, mi-a stau lebi, sucui actul, sarat cargo, protestis, scris nu bada, ai drept smat condat, setit, ceri azri rom, natia mi trebuie să. Sakartvelos ratski kargi reforma chata da qualaper kakha bendukizem gaaket ese miashtat mesre klaselebs da bolos is tikitqes ra ganatlebis sistemasan tu khonda shekhebas otshers mets arvitsi ami shesakheb anu ganatlebis sistemashi ra ideebi ganakhortsela mitumet es ekhla ro me magsendeba am universitetis tina apde mokmendi khelisuplebis tskot agat es trevandel khelisuple mokmendela stored tina khelisuplebis mier agat chadebuli nagmebit rogorc magsos Dar ce am văzut alea, s-a interesat. Care ar trebui să-ți dragă, că e ta ca hobby tu. Garda universității, s-a tuit un sistem, este un smegul. Anu, mă, națiul obri, șemizli, am azi pasuhe, scatsema, imitor. Anu, care ar trebui să sistemul și ce întâmplă, scade, mohta să rezolvi reforma. Anu, roșie, va da rot, ra, sistema mușa obda, nu ra corupția, iho, impe, nu, tine, vardevis revoluția, am de perioci, dar mere, ra, nabige, bigata, idga,
anticorupțiul, mă dea să spun, tigi, erunul, gamos, te bisahi, tu aucerul sistem mascole, bis da finanse, bis raz, arcevan, sacle, da da șesam, mi se atunda da pase buliho, iseti sagan manatle, da se bule baromeli, cukete si haris, his, mopsahure, bas, tavazupta, șobels, mokmarbe, student, da, șemdek. Amași kahas, mânațele oba, me piradat uici, da me buni, ce me tami, tami da sturebeni, uai, pirda pirid, nu colo, patru kaha loma e asta nertat, kahi webi, ra, unda, kakete buliho. Nu, imperiu, ce me este mena klevat, ma interesiv, da ma. Mere este ca șemizia, ca uruca universitet și ahmoști, ertat, anu, eseti, mi-am amintit, rog, odată se citea pe stilul Badar, ce stilul, rog, se stilul, că mergi ca țirul, mă țar, ola peric, ola prișe, sa ce bico, da, ho, anu, oameni, am ia, natia, zrogorčuen, universitetul jurist, da, mi-am spus, ce n-am avut cine, tu am rău, si sulele, romelis, nu ar ta ochit, ha, ar sam ca asta, ar sa hoada mi-a nepsta, nu, ce n-am mereu ca ce n-am avut, ușualat, cam o țadă, da, e hlau, cu școala și stit, da, și ce n-am de. Da, maram, nu, ce guzi de radga meti uici, tu patru, nu ragața na bidje, ragața reforma rodi se carmi disciin, i s-au ucis organisti erozias. Anu, es, ganatele bari se ești argi magaliti am erozis, tu patru, ragața reforma romelic, taidzra, sorry, mi martulevit, mere șecerda, da, am șecere bis, șemdgom period și mudmivat, uareste boda, schoada schoam mi martulevit. Anu, ai mem holota iese și amizulia, ahas rolis, ahas era, am situația imitor, mem izrogorzu ca universitet, dar cu a trăit sau stilul de comunicație sa ministrul ăsta, hom, nu, la casa ți-a dat video, ți-a dat video, nu, ca ce rebuli, anu, politicuri, gata scotile, reformis, nu, mi-a se dau arcul, stormi martului, ca ce le vis, agar ar se opt. Tu ce ești, voucheri, anu, ertian, nu, am o să te bis idee, are, es. Ideea lui Hocahas, ideea, magram, ai voucher, dacă o șerbul, te tetim tavari figura, romelic, am sistemul zare în sorci, ce mi-a zis, lobiru, da, o la dones poșus, ar mai to, sa șo gan, sa ar mai to, magales gan, trebuie să. Tu nu zici, am prețipit cu bine, e ghidia, ce hahasi, verzi gavi, se rebeha, e ghidia, mi-e pagat pirul, gavi, ghier, o ce-i zis, Milton Friedman, o, aro, o, da, gavi, se rebeha, o, americii, zogier, citat, o, es, cerchideu. Cu ianul 20 ani, le-am și mohta, da, e discuția, mai e mai magram. Anu, oradit cu ac, aha, se mi-a schimbat, mi-a tot ce rog, oila ideea, urod. Am, oila nairi, midgomebis, centralul, figura, am, oila pris, mitolis, da, politicul, iconis, salien, hirșen, hoași, ho, aha. Am spus, hoași, aha, lumai, e, ho, isvins, politicul, dar, cum ați ho, am reformizgan, am reformaze, da. Zimesi politicul dat mai greu, pentru că ar da uite, am azi stres, ca halo mai este, o să arui hilot, magram, ca hai cu liderii, am reformat, mara, ca hai pentru că sunt piguri, și ca se roba, roca, am reformat discuția, da, asta s-o deschoba, eu sunt în șignită, sau asta s-o deschoba, se istorize chiar, ar am hela risc să rodis, ridă, tu ar gândi, ca slua, ca hai pentru că sunt copna, nici nu, nici pactorii, cu zale, nici nu le-au tocmai. Un cahasul magnat să se arga un meor de vinu, gerești zalian, cidru, salam șolub, din cahalul mai e da, caha benduchiză, da, pe ursa a țat aleb din am discuția și e tepti mișor ale o universitate vis autonomia, ce mi-a zărit, meținia vă ta academie z reforma, las avit de vaholme, am reformist ta o bază. Ai cleviti institute, bisa, scot gamo copada, sau nu este tot schoure baș chartua, es, ai caha, oric aha, scot amma septa tachete, da? Da, erzo, erzo, mistu sa cuia, ganatle mistu sa, sa matchuris, anu prometat sa șoalu ganatle mistu doneze, infrastructuris, scot, micemare, ce s-a zis micemare, infrastructura განვითარებული იყო, მათ შორის სკოლების ოპტიმიზაციის ხარჯზე, ნიუტონის სკოლის, ასე ვთქვა, შენობა თავისთავად არის მაგის შედეგი, ამ რეფორმის შედეგია და ნუ უბრალოდ მე დაემთხვა რომ მე იქ უნივერსიტეტი იყო განთავსებული. Ხო, ოღონდ ეს ძალიან კაი რომ გავახსენე და ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი გზელვადიანი ეფექტის მომტანი ამბავი იყო. Upro meti pe care mi-e rău, am făcut-o, am scolevit institutul, da, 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 da,
ერთი თუ აუჩერზე ვერ გავაგზელი აქ ვახომ სამწუხაროდ სწორი თქო რომ პრობლემა და ეს უკავშირდება ახალგაზრდის კითხვას რომელსაც ვეღარ ხედავ ახლა 2008 წელს მე რომ ანუ ვაუჩერის სისტემის პრაქტიკულად კასტრაცია მოხდა ხა ბოლომდე არა მაგრამ იმ ტიპის რეგულაციები შემოვიდა რომელმაც რეალური არჩევანი და აქედან გამომდინარე კონკურენცია შეამცირა როგორც მინიმუმ ჩვენ ზრდა ჰქონდა კი არა ვაუჩერული დაფინანსება გაიზარდა რაც თავისთავად ვაუჩერის გამოყენების ფლექსიბილურობაც შეეზღუდა სკოლებს ანუ შეიძლება ქრჩებოდა ფული გაჭრებოდა და მიზეზი ამისი და ეს მე თვითონ გამახსენე წინა კითხვა თქო რა იყო პოლიტიკური კაპიტალი ვახსენე ანუ რეალურად უკმაყოფილება არსებობდა ამ რეფორმას ძალიან დიდი დაპირისპირება ჰქონდა მასწავლებლების მნიშვნელოვანი ნაწილისთვის გააზრებოდ გააზრებოდ რაღაცა ეს ცვლილებები იქცა რაღაცა მათთვის ასე პრობლემების სიმბოლოდ და ფულის მიცემის უნდა შეხდებოდა დაზოგვის ერთის ხრუ ეხა ამ ფულს სკოლას ესე ხوار დაუტოვებდა ამ სკოლას რომელსაც არ ჭირდება და ჭირდება მეორე სკოლას რომელიც დეფიციტური არის და მიუხედავად ოპტიმიზაციისა ასეთ სკოლებს ბევრი დარჩა და ახლა რაღაც ნაწილში გარდაუვალიც არის რომ ჩვენ რაღაც განსახლებზე გადახდულეს ფულის დახარჯვა მოგვიწვიოს სანამ ამხელა სოფლის სოფლად მაცხოვრებელი მოსახლეობა ყავს ხო ტრენ ბავშვებს განათლება საშუალო განათლება ჭირდებათ მაგრამ აქ ძალიან ბევრი დათმობა მოხდა და აი ეს რეფორმა ძალიან დაზარალდა შემიძლია ვთქვა და ეს ერთ-ერთი მაგალითი იყო იმისი რაც არ უნდა მომხდარიყო წესით ერთი რეპლიკა მინდა რომ გავაკეთო ქალბატონ მარინა გვერდზე მიზის და ქალბატონ მარინასთან ერთად ბატონი კახა ბოლო წლებში აი სამი მინისტრი გამოიცვალა განათლების და თითო მინისტრთან მიდიოდა ხოლმე ესეთი ფოლდერით რომელშიც ედო წინადადებები იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება და უფრო მეტად კონკურენტული გამხდარიყო უმაღლესი განათლების სივრცე საქართველოში და ყოველ ჯერზე ცდილობდა ხოლმე რომ აი მაგალითად უმაღლესებისთვის რაც მნიშვნელოვანი საკითხი იყო რომ პროფესორა გახსნილიყო ხო აი ესეც კახას დამსახურება იყო ერთ-ერთი რომ პროფესიული გამოცდილების საფუძველზე შესაძლებელი გახდა აკადემიური პერსონალის აყვანა რაც მანამდე ну შეუძლებელი იყო და თავის მხრივ აკრედიტაციის სისტემაში იბძოდა ძალიან რომ ეს სტანდარტები ყოფილიყო მაქსიმალურად აი მაქსიმალურად მინიმალური რომ ისეთი სტანდარტები ყოფილიყო მართლა რომელიც აუცილებელი არის უმაღლესი განათლების სისტემისთვის მაგრამ ჩარევას შეუძლებელს ხდის სახელმწიფოსი ხო ნაგონზულ აპარაკობდი ალბათ მაგას გულისხმობდი ხო რომ რეგულაციები იყო რომელზე დაყრნობითაც ხდებოდა რაღაც შემოწმება. არა, რეგულაციები გეომეტრიული პროგრესით გაიზარდა სამწუხაროდ. ხო, 2000 სადღაც 7-8-დან. ხო, მოგოთ დაბალი ბაზიდან გაიზარდა, ამიტომ გეომეტრიულად გაზრდა უფრო ადვილი იყო. თუ არის კითხვები კიდევ დარბაზში? ხო, აი კალაპოტების ამბავი უნდა მოუყვე ჩემი აზრით, საინტერესოა. არ ვიცი, გონია რომ საინტერესოა რა, იმიტომ რომ რაღაც ესე დარჩა, ესე ჰაერში გამოკიდებულ რაღაცას და არა და ეგ იყო შეიძლება ასე ვთქვათ, აი მამუკას კითხვაზე რა დარჩა, რა უნდოდა. ანუ ძალიან უნდოდა რომ და ბუნება რო უყარდა და ანუ რაღაც ეს ზოგადად გარემო და ხო ამაზე კითხვა არ არის, ძალიან უნდოდა რომ ტყეს ყოლოდა პატრონი. და ეს ძალიან სუსტად გამოვიდა ნუ იმ ვითარებაში, რაც შესაძლებელი იყო და კალაპოტები იყო სრულად ასე ვთქვათ, არა როგორი ვთქვათ, არა ექსტრემალური პროექტი რომ მომხდა იყო დინარის აუზების ინტეგრირებული მართვა, ესეთი უცნაური ტერმინი გამოიყენება საერთაშორისოდ და ხა ეს ძალიან დამკვიდრებული პრაქტიკა არის ბევრ ესეთ ქვეყანაში, რომელიც არ შეიძლება ესე თქვა ლიბერტარიანიზმის ლაბორატორიად მოიხსენიო, ეს დინარების აუზის ინტეგრირებული მართვა არის ჩვეულებრივი პროცესი, მაგრამ რახან ეს წამოვიდა კახასგან და შესაძლებელი მართვისთვის შეიძლება მე მართვაში გადაცე ვიღაცას, ხო? დაიბადა ეს ჯერ ესეთი იდეა, რომ მოხდება მდინარეების პრივატიზება და მე ხა ასე ვთქვათ, ეს არ ვის თავში და ხა გასაგებია, რომ წყალი გარბის და იმის პრივატიზება შეუძლებელია, ხო? რაღაცა ისეთის პრივატიზება უნდა მოხდეს, რაც არ გარბის, ხო? რა რჩება კალაპოტი. და აი ესე გადაითარგმნა ესეთი
უხიფათო იდეიდან მდინარე საუზების ინტეგრირებული მართვის კალაპოტების პრივატიზებამდე. ესეთი გზა გაიარა ამ იმანა ქვე მითმა. მოგესალმებით, მე ესეთი კითხვა მინდა დაგისვათ. ყველასთვის კარგად ცნობილია, რომ ბატონ კახას ძალიან კარგი უმორის გრძნობა ჰქონდა და თუ შეიძლება რომ გაიხსენოთ რაიმე კურიოზი. მე გავიხსენებ და რეფორმებთან კონტექსტში იქნება, უკვე მოყოლილი მაქვს ერთი პირობა სტუდენტებისთვის და ამიტომ ახლა აღარ არის რა, ისე ვთქვათ, აი გიგამრო ახსენა სამინისტროების მისიების შედგენის პროცესი და ნუ აი სამინისტრო, რომელიც ყველაზე მეტად უჭირდა. ხო და ეს შეხვედრა მოამზადე და მინდა რომ ეს რაღაცნაირად ოდესმე დასრულდეს, იმიტომ რომ 227 შეხვედრა არის რომ დადგინდეს ამ სამინისტროს მისია და ნუ მგონია რომ ეს მოსამზადებელი სამუშაო იმდენად კარგად არის ჩატარებული რომ ну დამთავრდება ეს პროცესი და აი რო დაიწყო შეხვედრა აი ამ სამინისტროს წარმოგენა ნუ ისეთი რამე თქვა რომ აი ვიფიქრე რომ ახლა გასკდება რა. ხო და ნუ არ გასკდა. მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ყურებს დავხუჭე და თვალებს რომ რაღაცა მაფეთქების შედეგად რაღაცა არ მომხდარიყო. და რაღაცა კიდე კითხვა დაუსვა იმავე მიმართულებით და იმან 100 შესაძლო პასუხიდან ყველაზე უარესი გაცა და აი სულთლაც რაც შემეძლო ესე იგი დაახუჭე თვალებს ყურებს რომ აი ხო რაღაცა მოხდება, გასკდება და არაფერი არ ხდება და რაღაცა მესმის ისა ბუტბუტი ხო და რო გავახილე თვალები რაღაცა გადავხედე და კახა ზის ესე და პირველს იწეს მერთვ არ შემაგინებინო მერთვ არ შო მეო დედა იმ პერიოდში ხონდა რომ მეო დედაჩემს დაუპირდიო რომ არ შევიგინებიო და ანუ ამას რაღაც ესე ავტოტრეინინგს იტარებდა რომ კურიოზი სიტყვა არ ვიცი რა მინდა შეეფერება იმასაც მე გამახსენდა მაგრამ რომელსაც ვერ მოყვები ხოდა ისე ის გამახსენდა კახას სულ აინტერესებდა ხოლმე ალბათ სტუდენტებსაც ვისაც ურთიერთობა ქონიათ და თანამშრომლებსაც იმისთვისაც იცლიდა ხოლმე რომ პირად ცხოვრებაზე ეკითხა და ძალიან აინტერესებდა ხოლმე და ჩემს უკან როზის ადამიანი რომელიც სხვათაშორის შრომის კოდექსის ავტორიც არის კახასთან ერთად არ ყვება თვითონ ერთდება და მე მოუყვები რომ თამთაზე უბნევა რომ მოკლედო რაღაც კარგად არ მუშაობო რაღაც არ მომწოს და დაღლილი იყო რაღაც ორი დღე არ ეძინა კახასთან ზოგადად დღამების თენებაც იყო და არ მუშაობ რაღაც კარგათო და ან სამი ვარიანტი არისო ანუ გამოშტერდითო ან მე ფეხებზე კიდი ვარცო და ან შეყვარებული ყავთო და ხა თამთამ რაღაც ყველაზე უკეთესი ვარიანტი იყო შეყვარებულიო და მოატყუა რომ შეყვარებული მყავსო და ну ვინ არისო თქვენი შეყვარებული და ნუ თამთამ ვერ გეტყვით არ მინდა ამ თემაზე ლაპარაკი და კარგით მიბრუნდა კახას თავის კომპიუტერში და უცებ მოიხედა რატომ ნარკომანია ანუ სუიციდა ხო ეს რაღაც მე კითხვა არა მაქვს უბრალოდ მეც მინდა რაღაც გავიხსენო და მადლობა თქვა ეხლა იმიტომ რომ თავის დროზე ამის საშუალება არ მომეც ჩვენ ხოდა ესეთი სიტუაცია, როდესაც ვცდილობდით რომ ინვესტორს არ აეშენებინა ვაკის პარკში სასტუმრო და ძალიან დაბნეულები ვიყავით, იმიტომ რომ მოგვატყუეს პარტიზან მებაღეებზია საუბარი ამ შემთხვევაში, მოგვატყუეს და ჩუმად ამოთხარეს ძალიან დიდი ორმო. უცებ ფაქტის წინაშე დავდეგით რომ უნდა მოგვეძებნა ის ხალხი, რომელიც იურიდიულად დაგვეკვალიანებდა, რომ ჩვენ რაღაც გარკვეული წინააღმდეგობ, როგორ მოქცეულიყავით, ეს საზოგადოებრივი მოძრაობა იყო და ჩვენ ვცდილობდით პარკის გადარჩენას. ერთ-ერთი ჩვენი ახლობელი ნატაზე ალაბარაკი ფერაძეზე, მას ახლო ურთიერთობა ჰქონდა ბატონ კახასთან, რომელთანაც რომელსაც ერთი ოჯახთან ვიქნებ მოხვიდეო ჩვენ საპროტექსო აქციაზე, საკმაოდ ისეთი ხუმარა პასუხი
მიიღო ბატონი კახასგან, რომ იქ ჩვენ კარავი ჰქონდა გაშლილი და იქ კარავში კი შემოვალმა, რომ გამოსვლისას შეიძლება ის კარავი წამამყვესო და კარავის გარეშე დარჩეთო. მაგრამ ბორმოვალო, მაგრამ მოგცემთო, დახმარებას გაგიწევთო. აქ ჩვენ არ ვიცოდით მაშინ, იყო ესეთი ადგილი, რომელსაც ერქვა იურიდიული კლინიკა, ალბათ იციან. Ხო, სამართლის კლინიკა ესე, ჯერ ცოტა სახელმა დაგვაბნია და ფიქრობდით, რომ რაღაც ხუმრობას ჰქონდა ადგილი, მაგრამ მაინც მოვედით, იმიტომ რომ ისოდა, რომ ჩვენ ძალიან გჭირდებოდა ეს დახმარება, რომელიც ძალიან ძვირი დაждდებოდა, კვალიფიციური დახმარება. Da, რომ შევედით, მოვედით რეზულტატის დასაღებად, ასე ვთქვათ, ისინი მუშაობდნენ ამ თემაზე რაღაც ერთი კვირის განმავლობაში და აბსოლუტურად მიყავით მე ნატა ფერაძე, ზურა ბაქრაძე და დაგხვდნენ ახალგაზრდები, რომლებმაც მიიღეს უმაღლეს დონეზე, ძალიან გაგვიკვირდა, ძალიან კვალიფიციური დახმარება გაგვიწიეს. Და ეს დასკვნა გამოგვატანეს ჩვენ, რომელთაც ვიყავით ძალიან კმაყოფილი და რომელიც ძალიან დაგვეხმარა ჩვენ. Მე ამისათვის ახლა მინდა ბატონ კახას მადლობა ვუთხრა, იმიტომ რომ მან შექმნა საფუძველი ამ დახმარებას. ამ გოგონას მხოლოდ და მხოლოდ გვარი მახსოვს, ვისთანაც ჩვენ ურთიერთობა ჰქონდა, გონი იყო შატბერაშვილი გვარად. სახელი არ მახსოვს. მადლობთ. კითხოთ. Მე მაქვს ესეთი რეპლიკა. წინა ხელისუფლებამ თუ რაიმე დააკლო გახაბენდუქიცის რეფორმებს, იყო ალბათ ის, რომ ნაკლებად ხდებოდა ამის პოპულარიზაცია. ანუ რიგით მოქალაქეებამდე ამ ყველაფრის დაყვანა. და ამან სამწუხაროდ თავის სავალალო შედეგებიც გამოიღო. ეს რა თქმა უნდა ძალიან მესმის, რომ ძალიან რთულია ასწავლო ჰაიეკი სოფლად გლეხს, ან აი ეს ყველაფერი რაც კეთდებოდა, დაიყვანო, გაამარტივო და მიიყვანო ყოველი მოქალაქის მოქალაქემდე მიიტანო. მაგრამ ეს გასაკეთებელი იყო ალბათ უფრო მეტად მაშინ და მით უფრო გასაკეთებელია ეხლა, იმიტომ რომ კახას რეფორმებმა სამწუხაროდ მაშინდელი ოპოზიციის და ეხლანდელი ხელისუფლების პირობებში განიცადა გარკვეული დისკრედიტაცია. ანუ ყველაფერს ეცადნენ, რომ სხვა მხრიდან, ცუდი მხრიდან დაენახებინათ მოქალაქეებისთვის, მოსახლეობისთვის ეს ყველაფერი. და ეხლა თუ კი გვინდა, რომ ჩვენ აი ამ ჭაობიდან ამოვიდეთ, სადაც ეხლა მიგვათრევენ, პირველ რიგში საჭირო იქნება ალბათ აი ამ ყველაფრის დაყვანა თითოეულ მოქალაქეს. როგორ უნდა გაკეთდეს ეს? ძალიან რთულია. შეიძლება, რავი, სიგნიც იყოს გამოსაცემი, რომ კახას რეფორმს for doom damis რომ არის ხოლმე ესეთ სიგნები. და აი ეს ყველაფერი გასაკეთებელია ეხლა უფრო უპრიანი ამის კეთება და ყოველი ასეთ შეხვედრა ერთი დაბიჯი აქეთკენ გადადგმული და დიდი მადლობა ორგანიზატორებს ამისთვის. ეს დეფიციტი ნამდვილად იყო, რა ვიცი, ალბათ ვახორც დამეთანხმება და გიგაც. Ну, არც ერთი ჩვენთაგანი, ესე იგი, მაინდამაინც არ იყო, ესე იგი, არ არის შემჩნეული იმაში, რომ ამ ხალხს ყარებოდა. Am toată acest. Varaudi gamotki, varaudi gamotki. Mara, voi lăsa naclema să se apoi du, arba am toată acest aric, aharumel, arasul de sarizare, bda, ro sato bite sau bra, momhreptan, moțina unegeptan, ta interesul, ai ovel twist, ai ranei, ai ovel dam ro sarvit. Magram, ai ragazle, ai taherhebda, ro. Ამიტომ ეგ ალბათ პრობლემა რაოდენობიდან გამომდინარეც იყო, ახლა რთულია რა, 227 რეფორმის ერთად ახსნა არის რთული ზოგადად, ვიდრე ორი რეფორმის, ხო? აი, მაგრამ ავიღოთ ეს სიტუაცია დღეს. რაღაცა ჯანდაცვის რეფორმა კარგად აგიხსნიან, ორი თვე გაქრო ამაზე იფიქრო, ხო? ახლა არაფერი ამას ხელს არ შეუშლის. Ну, რაღაცა 7 რაღაცა რო ხდება ერთ თვეში. Უბრალოდ მართლა რთულია, ობიექტურად რთულია. Თუმცა ძალისხმევა მეტი ნამდვილად საჭირო იყო, მაგრამ ყველაზე ნაკლებად ალბათ ამ თვალსაზრისით კახას ეკუთვნის საყვედური, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრს დროს უთმობა, არ თვლიდა, რომ ეს არის უმნიშვნელო საკითხი. კიდევ ყველა
ყველას ხდებოდა, მაგრამ არ ჩვენზე გამსახურდია მიიღო მიიღება სხვა და არ იცოდა ვინ იყო, მაგრამ კარეთ ცნობილი ისტორია. ხდებოდა ხო, მაგას არ ვიტყოდი, ბატონ კახას რო არ ქონდეს თვითონ ნათქვამი ბოლო პერიოდში, რომ ну რაღაც პერიოდში იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, როდესაც არა ხო, ეგ როდესაც უთხრეს რომ ну кай, აღარ გვინდა მედიასთან შენი კომუნიკაცია. 2007 წლის ბოლოდან ეს ისე იყო. ნუ მას არ ეხებოდა, ვიღაც ვიღაცებს კიდე ეხებოდა და ну დავაზუსტებ. кай, მაგრამ ხო, მაგაში არ იყო მარტო პრობლემა, რომ რაღაც ხალხი არჩანდა ზოგადად თავიდანვე, ხო, ალბათ საკმარისი რესურსი არ იყო შეძლებული ზოგადად. მართალი ბზანდები. მარტივი პასუხია. თითქმის 2 საათი ნახევარია უკვე ეს დისკუსია მიმდინარეობს. წინა კითხვის გაგრძელებად ბოლო კითხვას დავსვათ თუ შეიძლება. კახა ბენდუკიძეზე ეხლაც ალბათ საზოგადოებაში არ არის ერთგვაროვანი წარმოდგენა, არის ძალიან რადიკალური, ანუ ან ძალიან უყვართ, ან ძალიან არ უყვართ. ნუ ესე იყო მის სიცოცხლეში, ხედავით მედიაშიც და ყოველ. თქვენი აზრით, აი ისტორიაში, უახლოეს ისტორიაში, მოთ 10 წლის შემდეგ როგორ შევა კახა ბენდუკიძემ, რამდენად არის საზოგადოება მზადან იქნება 10 წლის შემდეგ, რომ ზუსტად გაუგოს კახა ბენდუკიძეს და იყოს რეფორმატორი, როგორც აქ ჩვენ ვისაუბრეთ, ესე ჩათვალოს ყველა. მე დავიწყებ, აი ხა ზუსტად მინდოდა რომ ამ კითხვაზე მე მეპასუხა რატომღაც. მე მგონია რომ აი ესეთი დისკუსიები და ტელევიზორში ამაზე ლაპარაკი ამბავს არ უშველის ერთ მნიშვნელოვნად. მე მგონია რომ მაგალითად აი მე და ჩემო მეგობარმა გიორგიმ გავაკეთეთ ნიუტონის სკოლა, ხო? და რასაც ჩვენ ვაკეთებთ ნიუტონის სკოლაში, მე მგონია რომ უნდა გახდეს ბევრი ნიუტონის სკოლის მაგვარი სკოლა ამ ქვეყანაში, სადაც გაიზრდებიან ბავშვები, რომლებმაც იციან ელემენტალური. ის კი არა რომ მოვაწეოთ ვაიმე რა кай ჯანდაცვის რეფორმა გავაკეთეთ, არამედ ღირებულებებით ნაწილში იყოს ეს უკვე ბავშვი, ანუ ეს აზროვნება, ანუ კალკულატორი რაღაც პირველად კი არ დაინახოს და რომ ეს რაღაც საჭიროა საკუთარი დასკვნის გასაკეთებლად, არამედ აი ასეთი ტიპის ახალი თაობა, როდესაც იქნება ამ საზოგადოების უმრავლესობა და ანუ ცხადია თქვა უკვე უნივერსიტეტი უფრო წერვალია ხო აისბერგის. ანუ აი ამ შემთხვევაში შესაძლებელია რომ ამ რეფორმების გააზრება სრულფასოვნად მოხდეს, არანაირი პროპაგანდა ამას ჩემი აზრით არ უშველის. ხო, მე მგონია რომ პრინციპში რა ვიცი, ჩემთვის ნათელია რომ კახა იქნება ერთ-ერთი დიდი რეფორმატორი ქართველი ხალხის მეხსიერებაში, ხო? ეხა ცოტა ისეთ შედარება, თქვა, თან ამას წინათ ეს შედარება ცოტა ისე მოიყვანეს, ეხა ილია ჭავჭავაძესაც მე ვახშეს ეძახდნენ, ხო? უოლთ არის რაღაც კონტექსტი, რომელშიდაც ეს რაღაცა შეიძლება ის, რა ქვია, მუშაობდეს, მაგრამ როგორც ის კონტექსტი მთავრდება, რჩება ის რაც არის. და კახა ჩემი აზრით უდავოდ ეხლავე გადაწყვეტილია, რომ იქნება დიდი ქართველი რეფორმატორი, რომელიც ჩემი აზრით აზროვნება შეცვალა, ხო? თორემ ეხლა მეორეს ხო იუდას ეძახდნენ, ხო? და ნუ რაღაც მეორეს ხო რაღაცა მოწონდა, სავით ეს პროვოკაციული ის, რა ქვია. ამიტომ მე მგონია, რომ ამ თვალსაზრისით მე არა მაქვს არ ვორჭოფობ. რამდენად და სამაგალითო იქნება ეს ხوار, აი ვახო რა თქვა, ანუ რამდენად იქნება ეს ამის რეპლიკაცია, რამდენად მოხდება ეს სხვა საქმე არის. მაგრამ ნუ დღევანდელმა შეხვედრამ, რომელიც მართლა 2 საათი ნახევარი გაგრძელდა, ერთ რაღაცას კარნახობს, რომ რაც ესეთი საუბრები ალბათ მის საქმეებზე, იმიტომ კი არა მარტო რომ კახას საქმეები იყო და ახლა ამ შენობაზე ში მაღაზია უნდა ელაპარაკო. უბრალოდ ის იდეები არის საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ იდეებზე საუბარი ალბათ შეიძლება სრულ ფორმატში, მაგრამ მაინც ალბათ უნდა გაგზავნოს, იმიტომ რომ აშკარად არის რაღაცნაირი ერთის ხური ცნობის მოყვარეობაც და მეორის ხური დეფიციტიც. ხო, ალბათ ფუნდამენტურ სიახლეს ვიტყვი, ისტორიაში ყველა შემთხვევაში მოხდება ახლა როგორც დიდი რეფორმა. არა, მოხდება როგორც დიდი და მნიშვნელოვანი რეფორმატორი ამ ქვეყნის და ამ სივრცისთვის, არასწორად ჩვენ ვართ, მაგრამ თქვენ მე თუ სწორად გავიკითხვა, მე ახომას და ბატონმა თქვა, ანუ ჩვენ საზოგადოებაში რას ვის ეკრება ინიციატივა, ვინც ასე აფასებს მას ამას თუ სხვანაირად. ეგ დამოკიდებული არის ჩვენზე, ყველაზე მე მჯერა რომ ბოდიშ შე სტრაფარ რომ ჩვენ გავიმარჯვებთ. არ გულისხმობ აქ პოლიტიკურ პარტიას, გულისხმობ იმას, რაც ახლა ლაპარაკობ და რომ გაიმარჯვებს ამ ქვეყანაში ის მიმართულება, რასაც ამ ქვეყნის
თავისუფალ ქვეყანას ჩამოყალიბება ქვია, ხა ეგეთ რამე ერთი დღე არ არსებობს, როცა უკვე თავისუფალი ქვეყანა. მოგოლეთ, საღი აზრი, რასაც ქვია, ამ მიმართულებით, ხა ილია ჭავჭავაძის ისტორიაში შევიდა, მაგრამ ილია ჭავჭავაძის სიკვდილს მე მოყვა ამ ქვეყნის ამ ჭაობში ჩაფლობა დიდი ხნით და რამოდენიმე თაობის ტრაგიკული ცხოვრება. Მე იმედი მაქვს ამჯერა, რომ ამჯერად ეს ესე არ იქნება და ამჯერად ეს ისტორიაში მოხვედრას თან ამასთან ერთად მოხდება ის რაც კახასთან ხო მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ ღირებულებს გაემარჯვა ამ ქვეყანაში საბოლოოდ. ეხ უფრო შორს არ წავალ პოლიტიკურ მემში, ისაც უხერხული კითხვა რო იყო იქ ამ საბაბით არ უპასუხერო აქ პოლიტიკურ თემებზე, ესე ამისთვის არ შეუკრებელი ვართ რაღაცა პარტიის თემებზე ვილაპარაკოთ. მაგრამ ეს ბრძოლა არის სკოლაში, ხო სკოლა კარგი მაგალითია, მაგრამ თუ სწორად გავიგო ხო ხა ამით არ უნდა შემოიფერგოს ხა ის ილუზიაც არ უნდა ქონდეს რომ კარგი სკოლები გექრება და სხვა მხრივ არის პოლიტიკაში თუ ზოგადად ცხოვრებაში იქ სხვა ვითარება იქნება და ეს გადაწონის იმას 20 წელიწადში ეს არის ერთიანი ორგანიზმია ყველგან სადაც ინიციატივას ხელ შეიღებს ის ვინც ებრძვის თავისუფლებას ის საფრთხე შეუკრის თუნდაც სხვაგან რო კონძულები არსებობს ხა 200 კაი სკოლა რო იყოს მარტო ეს არ უშურეს მეორე მხრივ თუ სკოლებში არ მოხდა ის რაც ახლა ლაპარაკობდა ხო ეს დამძიმე ფასი დაგუჭდება ყველა სხვა ფრონტზე რაც საერთო ჯამში ერთი საერთო ფრონტი არის და მე ხშირად მეკითხებიან ხოლმე დღეს როგორი ძიმე მდგომარეობაც არის ხო აი მაინც ოპტიმიზმის საფუძველი გაქვს მე ყოველთვის ახერ მაგ ჯერ ყველაფერს თავიდან 1921-ელზე უკეთეს მდგომარეობა ნაღდა და არის ხო ამაზე ხო შეგვიძლია შევთანხმდეთ ხო ის ძალიან ტრაგიკული ამბავი იყო ანუ უკვე საფუძველი ოპტიმიზმის გვაქვს ამიტომ ამ პატარა ძალიან ისეთ შაუბრელ ოპტიმიზმს თუ დავეხმოთ მე მგონია რომ ეს ის რისთვის კახა იბრძოდა ის ყველაფერი გამოიმარჯვებს ყველა შემთხვევაში დიდი მადლობა კითხვა მე ვფიქრობ რომ შეიძლება ერთი გაგვეპარა ჩვენ ასპექტი აი მე-18 საუკუნიდან ალბათ ეს მივიწყებულია ტერმინი აი კახას წარმატება პოლიტიკური თუ ეკონომიკური ეყნობოდა ცოდნას კახა იყო ენციკლოპედისტი თუ ესეხებოდა ლიტერატურას არისტოტელიდან პამუკამდე თუ ესეხებოდა ბიოლოგიას პარაცელსიდან უოტსონ კრიკამდე ფიზიკა ხო დღევანდელმდე ესე იგი ადამიანი ჩვენ ხო რაღაცას ვკითხულობ რაღაც გაზეთებს რაღაც წიგნებს მაგრამ გარდა ამისა მე დარწმუნებული ვარ საუბრებიდან გამომდინარეობს რომ ის იყო აგრეთვე ყოველდღიური მკითხველი Nature-ის და Science-ის. ამიტომ არის ხო ასავალ-დასავალთან ერთად ალბათ ხო? საქართველოს რესპუბლიკასთან ერთად უფრო ამიტომ აი ექსტრემალური ცოდნაზე დაფუძნებული და იმიტომ რომ ენციკლოპედიზმზე წარმოდგენა ისეთია რომ ალბათ ნუ ყველაფერზე აქვს წარმოდგენა, მაგრამ სიღრმე აკლია და კახა ესეთი ადამიანი იყო ძალიან ღრმად იცოდა ის საგნები და აი ეს იყო ის გზა რომელმაც მან გაიარა პოლიტიკაში ჯერ ენციკლოპედისტური ესე ვთქვათ განათლება მიიღო ჩამოყალიბდა და მერე უკვე დაიწყო პრაქტიკული გამოყენება თავისი გრანდიოზული ცოდნის რომელიც ბევრად აღემატებოდა მის ფუნქციებს მართალია ერთი ჩავარდა ხონა ფეხბურთის აზზე არ იყო საერთოდ ასე ყველაფერში ნუ მიუბაძავდა კახას მაგრამ არა თავართვისე მაინც მე ყველაფერში გეთახები რა თქვით მაგრამ გავმეორდები და ბოდიში თავართვისება იყო საღი აზრი და ამ საღი აზრის დანახვა რაც მარტო ენციკლოპედიის კითხვით ვერ შეიძლება ეგ ესეთი რაღაცა ანუ ეს უნივერსიტეტიც და ის სკოლაზეც ახლა ლაპარაკობდა მან ეგ არის ამან აუ ქართულად ცოტა გაუფასურებელი ეს სიტყვა, მაგრამ ინგლისურად კარგად ჟღერს კომასას. ამის გამარჯვებაზე ლაპარაკი და თავისუფლების და კახა იყო ერთხელ მე მითხრეს და იმდერად დავეთახმე რომ მე საჯაროდ გავიმეორე, ყველაზე თანმიმდევრული დამცველი თავისუფლების ამ ქვეყანაში ბოლო დეკადაში იყო კახა ბენდუკიძე, ჩვენი ქვეყნის თავისუფლების და ჩვენი თავისუფლების ამ ქვეყანაში. დიდი მადლობა.